გამარჯობა, თქვენ უყურებთ ტაბულას, ეს თეორემა, მე თამარ ჩერგოლეიშვილი ვარ. დღეს დილით იაშვილის სახელობის ბავშვთა საავადმყოფოს ექიმები გაიფიცნენ. გაფიცვის მიზეზად გადაუხდელი ხელფასები დასახელდა. ამ ინფორმაციის გავრცელებისთანავე ექიმებმა სექტემბრის ხელფასები მიიღეს, შესაბამისად გაფიცვა შეწყვიტეს. ცალკე საკითხია, რამდენად ეთიკურია ექიმების გაფიცვა, მაგრამ დღევანდელ თეორემაში იმაზე ვიმსჯელებ, თუ რატომ დაგვიანდა ხელფასები და ზოგადად რა მდგომარეობაშია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა. საყოველთაო ჯანდაცვისთვის შარშან 340 მილიონი დაიხარჯა, წელს 450 მილიონი არეყო და 96 მილიონით გაზრდა უწევთ საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტის, რადგანაც გამოყოფილი თანხები უკვე ამოწურულია. ელემენტარულია, რომ როდესაც სახელმწიფო დაფინანსება დროის მოკლე პერიოდში მკვეთრად იზრდება, იზრდება მოთხოვნაც, მომსახურების მოწოდების შესაბამის იზრდა, ბუნებრივია ანალოგიური სისწრაფით ვერ ხდება. მეტი დასახარჯი ფული წარმოების იმავე მოცულობის პირობებში ფასების ზრდას იწვევს. ამას თუ ლარის დევალვაციასაც დავამატებთ, გასაგები გახდება, თუ რატომ იქცა საყოველთაო ჯანდაცვის პოპულარული პროგრამა უძირო ქვევრად. სწორედ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე ვისაუბრებთ თეორემას პირველ ნაწილში. წარმოგიდგენთ ჩემ სტუმრებს: აკაკი ზოიძე, საერთაშორისო ფონდი კურაციო, ანდრია ურუშაძე, ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი და ზურაბ ჭიაბერაშვილი, ნაციონალური მოძრაობის წევრი. მოგვიანებით ჩაგვერთვება ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ზაზა სოფრომაძე. ბატონო აკაკი, თქვენგან დავიწყებ, რატომ მოხდა ის, რაც მოხდა დღეს იაშვილის კლინიკაში? იმიტომ რომ, როგორც წესი, ექიმები, მეხანძრეები, თქვენ პოლიციელები, ეს ის პროფესიებია, რომლებიც ერიდებიან ხოლმე, როგორც წესი, გაფიცვას. ზოგს კანონი უკრძალავს, ზოგს ეთიკური ნორმები. რატომ მივიდნენ ექიმები იქამდე, რომ გადაწყვიტეს ბავშვთა საავადმყოფოში გაფიცულიყო? მოგესალმებით. როგორც ჩანს, გარკვეულწილად აქ ალბათ რამდენიმე ფაქტორმა იმოქმედა. ერთი, რომ შესაძლებელია დაგვიანება იყო ანაზღაურებაში, რასაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართული ბევრი სამედიცინო დაცემულება გაენცდის რამდენადაც მე ვიცი. და არანაკლებ თუ უფრო მეტი წილი ალბათ თვითონ მენეჯმენტის, ასე ვთქვათ, აკარგიანობის საკითხიც არის შესაძლებელი, რომ ამაში ჩართულიყო. ნუ ვერ მართეს სიტუაცია იმისთვის, რომ აქამდე არ მისულიყო. ხო, ნუ ფინანსური, ვთქვათ, ხა რამდენად კარგად მართავს კონკრეტული დაცებულება თავის ფინანსებს, ეს დამოკიდებულია დაცებულებაზე, რადგანაც კარგად იცით, რომ დღეს საქართველოში თითქმის 90% დაცებულების კერძო არის და კერძო მართვის ქვეშ იმყოფება. კი, თუმცა სახელმწიფოსგან იღებს თანხებს. დიდ ნაწილს, მაგრამ არა მთლიანად. კი. რომ თქვენ ვეთქვით და შემდეგი კითხვით ბატონ სანდროსთან გადავალ, რომ ბევრი დაწესებულებაში, სამედიცინო დაწესებულებაში ხდება მსგავსი რამ, ხელფასების დაგვიანება, თუ იცით, როგორ შეგიძლიათ ახსნათ ეს, რატო? ვინ აგვიანებს? სახელმწიფო აგვიანებს? შუაში გამტარი ვინც არის, აგვიანებს? თქვენ რა ხდება? ყველაფერი ახალი არის, კარგად დავიწყებული ძველი. და თუ შეიძლება ზოგადად პროცესის რო აღწეროთ მაყურებლისთვის, რომ ნათელი იყოს, როგორ ხდება, ანუ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ანაზღაურება, თქვათ, იგივე ხარჯებს. ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ის, რაც ახალი გვეჩვენება დღეს, არის ჩვენთვის კარგად დავიწყებული ძველი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ნებისმიერი ის პროგრამა, რომელიც იმაზე დიდ ვალდებულებას იღებს, ვიდრე შეუძლია ეს ბიუჯეტმა დააფინანსოს და როდესაც ეკონომიკა იმდენად კარგად არ ვითარდება, რომ დაეწიოს პოლიტიკოსების მიერ გაცემულ დაპირებებს, ყოველთვის არის პრობლემა და ეს პრობლემა კიდევ უფრო მძიმდება ცხადია მართვასთან დაკავშირებულ პრობლემებთან. ეხა ხარჯების კონტროლი, როდესაც უკვე კერძო დაწესებულებასთან აქვს კავშირი, როდესაც ბევრი დაწესებულებაა ჩართული, ეს გარკვეულ კიდევ ცალკე პრობლემებს ქმნის. გულისხმობთ რა, სახელმწიფო თანხების საყოველთაო ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯები როგორ კონტროლდება, როგორ იმართება? ეს ეხა არ არის დასამალი, რომ ბევრი დაწესებულება ბიუჯეტს აი ესეთ ვითარებაში, როდესაც კონტროლი შესუსტებულია, უყურებს როგორც მეწვალ ძროხას, ხო? აქ იაშვილის კლინიკაზე ცხადი არ არის საუბარი, ზოგადად არის საუბარი და ძალიან ბევრი პრობლემა დადგა. ეს პირველ რიგში ეს პრობლემებს დავიწყოთ, უნდა დავიწყოთ რა პრობლემები დადგა მოქალაქეების და პაციენტების წინაშე, ხო? სახელმწიფომ თქვა, რომ მე ვაფინანსებ აი ამ დიაგნოზებს, რასაც ვაფინანსებ, პლუს დამატებითი ვალდებულება აიღო, თქვა, ამბულატორიულ სფეროშიც. ამავე დროს მან დააწესა თავისი ტარიფები. ანუ ეს არ არის ფასი, ეს არის ლიმიტი, რომლითაც დაწესებულებას უნაზღაურდება კონკრეტული დიაგნოზი, ხო? იმის გარდა, იმის გამო თქვენ ბძანეთ, რომ ინფლაცია მოხდა, ხო? ის ლარი, რომელიც დღეს ირიცხება, დოლარში იგივე ექვივალენტი არ არის. ამავე დროს დაწესებულება ყიდულობს წამალს, რომელიც დოლარშია განფასებული, დაწესებულება იხდის გარკვეულ ტარიფებს, რომელიც ძვირდება ნელ-ნელა, ხო?
საჭიროა შუქი კონდეს, გათბობა კონდეს, დაწესებულება ვალდებულია, თქვა, სხვა ხარჯები გაწიოს, ახლა ბევრს კრედიტები ჰქონდა აღებული და ინვესტიციები კრედიტით განხორციელდა და დოლარში იყო ეს კრედიტი აღებული. შესაბამისად, ყველაფერი ეს გაუძვირდა, ისე რომ არ გაძვირებულა და ფასების გადახედვა არ მომხდარა სახელმწიფო სხვიდან. რა მინდა ვთქვა, ის რასაც ვიხდით დღეს, იგივე აღარ არის, რასაც ვიხდით, თქვა, 3 წლის წინ. დოლარის ეკვივალენტი ავიღოთ ერთი და მეორე ბალანსი აღებულ ვალდებულებებსა და დაფინანსების მოცულობას შორის. შესაბამისად, ეს პრობლემები ვისზე შეიძლება აისახოს? პირველ რიგში ექიმებზე, იმიტომ რომ ხელფასი არის ის ხარჯის ის ნაწილი, რომელიც მეტნაკლებად შეიძლება მენეჯმენტმა პირველ რიგში დაზოგოს. და საბჭოთა მედიცინა სწორედ ამითი იყო გამორჩეული, რომ შრომის ფასი ყველაზე იაფიღირდა და ყველაზე ნაკლებ სწორედ ექიმებს უხდიდნენ, იყო ესე წესი, რომ ექიმი თავის თავს მიხედავს და ეს დამოკიდებულება, როდესაც სახელმწიფო ვალდებულებებს იღებს, მაგრამ ექიმი ამ შემთხვევაში რჩება ყველაზე ნაკლებად დაცული ფინანსურად თვალსაზრისით, ხო? ეს პრობლემა გრძელდება. მეორე მომენტია, რომ პაციენტსაც უხდება უფრო მეტი თანხის გადახდა. თუ სახელმწიფო მეციხდის, არნიშნავს ეს, რომ პაციენტს, თქვა, იგივე გაზრდილი ფასების გამო და თუ კონკრეტული ფიქსირებული ლიმიტი აქვს სახელმწიფოს დაწესებული, ბევრმა დაწესებულებმა დაიწყა შიდა სტანდარტით, ეგრეთ წოდებული თავისი ფასების გაზრდა. და ეს თანაგადახდა უკვე ხშირად 80% და ვთქვათ 100% არ არის. ძალიან მეტი და მეტის გადახდა გვიწევს ჯიბიდან, ხო, პაციენტებს. ეს არის პრობლემები, რომელიც იყო ბუნებრივია თავიდანვე ჩანდა, როდესაც ეს პროგრამა იწყებოდა. მაგრამ, ნუ, სამწუხაროა ის, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში სამინისტრომ ვერ მოძებნა კონკრეტული გზა აი ამ პრობლემების გადაჭრის. ვერ შემოგთავაზა ვერაფერი, გარდა იმისა, რომ რამდენიმე თანამდებობის პირი შეიცვალა, მათ შორის მინისტრის მოადგილეები და ნუ ხდება შტაბეშტილება, რომ კონკრეტულ ადამიანებზე უნდათ გადახატავდეთ ხოლმე. აი, ხათ მოგვიანებით რა გზა შეიძლება და შემოეთავაზებინა. ახლა ბატონ ზურაბთან მინდა კითხვით გადავიდე, რომ ჩემს ძლიერ ელია წინას წარმეთყველი უწოდე ერთგვარად, იმიტომ რომ სანამ თქვათ რამდენი ხმე ხნით ადრე, აღარ მახსოვს უბრალოდ ერთი თვით ადრე, ერთი თვის წინ თუ რა, თქვენ წინას წარმეთყველებდით, რომ ჯანდაცვის ბიუჯეტს, ჯანდაცვის საყოველთაო ჯანდაცვის სხვას არ ეყოფოდა ფული და დასამატებელი გახდებოდა 92 თუ 94 მილიონი, აღარ მახსოვს. და აი გუშინ თუ გუშინ წინ ფინანსთა მინისტრმა გააკეთა განცხადება ბიუჯეტის კორექტირების შესახებ და გავარკვიეთ, რომ ჯანდაცვისთვის გამოყოფილი ბიუჯეტი სწორედ ხარჯები სწორედაც რომ 96 მილიონით იზრდება. ბატონ ზურაბი, განუხრელად იზრდება ჯანდაცვის ხარჯები. ერთი მხრივ ეს შეგვიძლია ბუნებრივია ლარის გამოფასურებასაც დავაბრალოთ, ეს ერთი, მაგრამ თუ შევხედავთ ახლა ბაზრის კანონებით, თუ შევხედავთ ზოგადად, როდესაც უფასოზე მოთხოვნა მაღალია ხოლმე, რამდენად სად რომლის წილს უფრო მეც ხედავთ და სადამდე შეიძლება გაიზარდოს ზოგადად ბიუჯეტი იმ პირობებში, რა ბიუჯეტიც ჩვენ გვაქვს ბუნებრივი? ხო, ნუ მოგესალმებით ყველას. მე კი თითქმის ზუსტად გამოვიცანი ის თანხა, რაც საჭირო იქნებოდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე დასამატებლად, მაგრამ ეს სიხარულს ნამდვილად არ მგვრის, რადგან პრობლემები, რაზეც უკვე აქ ითქვა, იმ თავითვე ნათელი იყო, სანდრო ეს უკვე აღნიშნა, როცა ეს პროგრამა იწყებოდა, რომ იქნებოდა გადახარჯები და სახელმწიფო ამ ხარჯს ვერ დაეწეოდა. ახლა მოდით რამდენიმე საკითხს შევეხოთ. პირველ რიგში, ეს ფული, რომ ციდან ცვიოდეს, ან ბიძინა ივანიშვილი, რომ თავისი ჯიბიდან იღებდეს, მაშინ რა თქმა უნდა ვიტყოდით, რომ რა გვენაღვლება რა? დაემატოს საყოველთაო. მე ვიტყვი ახლა ეს საყოველთაო ჯანდაცვის ფული რა გვენაღვლება? მაგრამ პრობლემა სწორედ იმაში არის, რომ ეს ფული ახლა, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვას დაემატა, მოაკლდა რაღაცას. ნუ, კერძოდ 77 მილიონი ვიცით, რომ მოაკლდა ინფრასტრუქტურას. აქ ჩვენ იგივე ჩაკეტილ წრეში შევდივართ, რაც მაგალითად ელექტროენერგიაზე დაგვემართა, როდესაც მთავრობამ 2 წლის განმავლობაში ერთი თეთრით გაგვიაფა, მაგრამ იმდენად არია სისტემა და ისე დაღმავალ სპირალზე დაქვსვა, რომ მერე იძულებული გახდა, რომ უკვე 3 თეთრით გაეძვირებინა. ეს ყველაფერი არასწორი პოლიტიკის შედეგია. იგივე არის ჯანდაცვაშიც. ეს თეთრი მეგონი ცოტა მეტით გაიაფთა რა. Ну, თეთრ ნახევრით, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ გაცილებით მეტით გაგვიძვირა. ანუ სახელმწიფო ეს სიტყვებს ამოწმებს. ოკეი, სახელმწიფომ თითქოს 1 ჯიბეში ლარი ჩაგვიდო და მეორე ჯიბიდან 2 ლარი წაგვართვა. ხო, იგივე მდგომარეობა არის ჯანდაცვაშიც. კერძოდ სამწუხაროდ ღარიბი მოსახლეობისთვის და სოფლის მოსახლეობისთვის ჯიბიდან გადახდები გაზრდილია. 2014 წელს USAID-მა და მსოფლიო ბანკმა ჩაატარა შინამეურნეობების კვლევა, რომლის შედეგების გარკვეული ნაწილი გაანალიზებული
2015 წლის ივნისში გამოქვეყნდა და დევს კიდევაც ჯანაცვის სამინისტროს ვებგვერდზე. თუ მას ჩავხედავთ, ნახავთ, რომ აი ჩვენი მოსახლეობა რო ხუთნაწილად დავყოთ, უღარიბეს მეხუთეც ჯიბიდან გადახდები გაეზარდა. რასთან შედარებით გაეზარდა? შეძლებულ ადამიანებთან შედარებით. ანუ საყოველთაო ჯანდაცვა შედარებით შეძლებულ ოჯახებს ეხმარება, ანუ ისინი უკეთესი მომხმარებლები არიან ამ ფულის, მათ უფრო მეტი შანსი აქვს იარონ საავადმყოფოში მივიდნენ ოჯახის ექიმთან, ვიდრე ღარიბ მოსახლეობას. ამიტომ მიზნობრიობა, რომ სახელმწიფომ თავისი შეზღუდული ფინანსები ყველაზე ღარიბებზე დახარჯოს, დაიკარგა. თქვენ თუ შევადარებთ ქალაქს და სოფელს, ქალაქში უკეთესი მდგომარეობა არის, თუმცა აგერიაშვილის კლინიკაც კი გაიფიცა თითქოსო, მაგრამ სოფლად ნამდვილად ჩანს, რომ სოფლის მოსახლეობის ჯიბიდან გადახდები გაიზარდა, ანუ ფინანსური ხელმისაწვდომობა სოფლად გაუარესდა. ჩვენ თუ წავალთ, ეს რაც შეეხება მთელ მოსახლეობას, ჩვენ თუ წავალთ ქრონიკული დაავადებების მქონეებზე, ანუ ისინი, ვინც რეგულარულად რაღაცა ტიპის წამალს მოიხმარენ, იქ საერთოდ უმძიმესი მდგომარეობა იმად არათუ ჯიბიდან გადახდები გაეზარდათ, არამედ უბრალოდ ზოგადად ჯანდაცვის ფასი გაეზარდათ. რატო? იმიტომ რომ სანდრომ უკვე აღნიშნა, საყოველთაო ჯანდაცვა აფინანსებს გარკვეულ დაავადებათა ჩამონათვალს და გარკვეულ შემთხვევებს. იქ სადაც სახელმწიფო ერევა, იქ ფასები შეეცადნენ დაეჭირათ. ეხლა წარმოვიდგინოთ საავადმყოფოს მენეჯერი, რომელიც იღებს სახელმწიფოსგან დაფინანსებას და სახელმწიფო იმ ფასებს იჭერს. მაგრამ რას უშვება ეს მენეჯერი ფასებს იქ, სადაც სახელმწიფო არ ერევა? რა თქმა უნდა ზრდის. აბა როგორ მიიღოს მოგება, როგორ დაარიგოს ხელფასი? და თუ ამ ნაწილში ფასები იზრდება, ბუნებრივი ადამიანი, რომელსაც რაღაცა ტიპის დაავადებას ან რაღაცა ტიპის შემთხვევას სახელმწიფო არ უფინანსებს, მას ჯიბიდან მეტის გადახდა უწევს. ამიტომ სისტემა მთლიანად დაირია. მეორე საკითხი არის, ეს არის გადახარჯები, ანუ ხარჯებს ეს პროგრამა ვერ იკავებს. რა თქმა უნდა, ჩვენი პერიოდის პროგრამებზე, რომელიც სანდრომ დაიწყო, ხო, მუდმივი წუწუნი იყო იმაზე, რომ აი სადაზღვეები მონაწილეობენ და სადაზღვეები საავადმყოფოებს ფულს როგორ თარიღდიან, ყველაფერს აკონტროლებენ და ასე შემდეგ. მე პირდაპირ გეტყვით. იმ სისტემით, სადაც სადაზღვეო მედიცინის სისტემით, რომელიც ჩვენ დავნერგეთ, რო გაგრძელებული იყო ამ ხელა ფულის და ეს რეალურად დაეტყობოდა ჯანდაცვის სექტორს. მაგრამ იმის გამო, რომ ამ ხელა ფული იყრება არასწორი სისტემით, პრაქტიკულად მისი შედეგი არ არის. და ერთი დეტალი მე ვსარგებლობ შემთხვევით, რომ კაკი აქ არის, რომელიც ძალიან კარგად ერკვევა საზოგადოებრივი ჯანდაცვის გლობალურ ფონდის პროგრამებსაც კარგად იცნობს. პრობლემა რაშია? იმის გამო, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ამ მთავრობის პრესტიჟის საგანია, მთელი ფული იქით მიემართება. მაგრამ მოდით ჩავხედოთ და გავაანალიზოთ, განვლის 3 წლის განმავლობაში გაიზარდა თუ არა დაფინანსება საზოგადოებრივ ჯანდაცვაში. ჩვენ ნახავთ, რომ მნიშვნელოვნად არ გაზრდილა. მაშინ როცა გაისად გლობალური ფონდი გადის საქართველოდან და ეს ტვირთი ისევ სახელმწიფომ თავისთავზე ბიუჯეტი თუ აიღოს, მოდით ჩავხედოთ, რა ხდება ტუბერკულიოზთან დაკავშირებით, რა ხდება სხვა ფსიქიატრიასთან დაკავშირებით, ხო? იქ ჩვენ სერიოზული პრობლემები გველოდება იქიდან გამომდინარე, რომ საყოველთაო ჯანდაცვა იწოვს მთელ ფინანსებს. ეს სერიოზული პრობლემაა და ამაზე დაფინანსება ეხლა დაფიქრება ეხლა ვერ მომწონს. კი ბატონო, ბატონი, თქვენ მინდა გკითხოთ, 2013 წლის მარტამდე საქართველოში მუშაობდა დაზღვევის პროგრამა, სახელმწიფო დაზღვევის პროგრამა, რომელიც კერძო დაზღვევის და კერძო საზღვაო კომპანიებისგან თავისი მოსახლეობისთვის იქნებოდა, ეს ღარიბი მოსახლეობა, საჯარო მოხელეები თუ იქ რუსთაველის პრემიის ლაურეატები, მათთვის ყიდულობდა სადაზღვევო პაკეტს. ამ შემთხვევაში აქტიურად იყო ჩართული სახელმწიფო ფულის განკარგვაში კერძო სადაზღვევო კომპანიები, გამომდინარე იქიდან, რომ ისინი იღებდნენ ამ ფულს და შემდეგ უკვე ის მათი ფული ხდებოდა და ისინი უყურებდნენ, როგორ იხარჯებოდა შემდეგ მათი, თქვათ, ფინანსები. მას შემდეგ, რაც ეს პროგრამა, ეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა დაიწყო, კერძო სადაზღვევო კომპანიები ფაქტობრივად გავიდნენ ამ თემიდან მთლიანად. თქვენი გადმოსახედიდან, რომელი სისტემა უფრო ეფექტიანია? გასაგებია ეს ბატონების სხვა სტუმრები, რასაც მეტყვიან, თქვენი აზრი მაინტერესებს. რომელი სისტემა უფრო ეფექტიანია? რაჯობია, როდესაც სახელმწიფო გარკარგავს ფულს, თუ როდესაც სახელმწიფო უბრალოდ ყიდულობს რაღაცას მოსახლეობისთვის და შემდეგ ის თუ როგორ, ვთქვათ, როგორ პროცესს მერე უკვე აკვირდება თვითონ კერძო სადაზღვევო კომპანია?
თუ შეიძლება ორ კომენტარს ასევე მანამდე გავაკეთებ გარკვეულ საყოველთაო ჯანმრთელ სამზიამოვნო მდინარეობაზე და რა თქმა უნდა ამ კითხვაზე შეიძლება პასუხი გაქცეთ, რაც თქვენ ბრძანეთ, თუმცა არ ამგვარია რომ დღეს მსოფლიოში ამ კითხვაზე პასუხი ერთმნიშვნელოვანი პასუხი გაცებული იყოს, იმიტომ რომ არსებობენ პროპონენტები თulis რომ კერძო სისტემები უფრო ეფექტიანია, არსებობენ ამ მიდგომის ოპონენტები, რომლებიც თვლიან რომ სახელმწიფო აუცილებლად უნდა ჩაერევოს და სახელმწიფო სისტემები. მე გეტყვით რომ ჩვენთვის ალბათ უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს კონკრეტულად სახელმწიფოს განვითარების ეტაპს და მთლიანად სოციალური დაცვის მოდელი რა აქვს სახელმწიფოს არჩეული. მაგის დამიხედვით და იმის დამიხედვით ეკონომიკური მოწყობა როგორი არის, უნდა ავირჩიოთ ეს მოდელი, რომელიც მიესადაგება კონკრეტულად აი მთლიანად სახელმწიფოს მოდელს. რადგანაც ახლა არ შეიძლება რომ ჩვენ გქონდეს გერმანული სოციალური დაცვის მოდელი და შვედური სოციალური დაცვის მოდელი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს მოდელები წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა გარკვეულ ფილოსოფიურ კონცეფტუალურ მიდგომებთან მიმართებაში და ჩამოყალიბდა იმითიც, რომ ეს ამ შემთხვევაში დაბალანსებული და ინტეგრირებული არის ის ეკონომიკური სტიმულები ერთი მხრივ და მეორე მხრივ იმის სურვილი რომ არ გაუარესდეს მოქალაქეების ცხოვრების სტანდარტები. ეხლა ეს ცოტა ისეთ ჟღერს ძალიან ამაღლებულ ჯელბად, მაგრამ მე ძალიან კონკრეტულ რამეში გამოიხატება. მაგალითად იმაში, რომ აქ მე მესმოდა მანამდე მსჯელობა, რომ ჯანდოს დანახარჯები იმდენად მაღალია, რომ შეიძლება ეკონომიკურ განვითარებას ხელი შეუშალოს ქვეყნის. ნუ რაც მე სასაცილოდ ვიმაჩინე, იმიტომ რომ საქართველოში დღემდე ჯანდოს დანახარჯები ვერც მივიდა, თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის, ან თქვათ აზიის, ან ლათინური ამერიკის ქვეყნების დონემდე სახელმწიფო დანახარჯების მიმართებაში. არის ხიც სხვა არის, სხვა რამეში იხდით. ა საუბარია თქვათ ამ შემთხვევაში მუშიპუსთან მიმართებაში. პირდაპირ, ანუ ჩვენ ხარჯავთ ერთ უხეშად რომ თქვათ, ერთ სულ მოთავანოთ, ერთ სულ მოსახლეზე $90. მაშინ როდესაც ეს გათვლები ჩატარებულია ბევრჯერ, დაახლოებით $100 გჭირდება, რომ ნორმალური პაკეტი მთელი მოსახლეობისაც მისაღები დააფინანსო სრულყოფილად. საუბარია ამაზე, რა თქმა უნდა. ხა, ეს იმას არ მეტყოლებს, რომ კიდე ავტომატურად უნდა გავზარდოთ ხარჯები, იმიტომ რომ არსებობს მომენტი, სადაც შეიძლება სისტემა მის ხარჯები არაეფექტიანად მოეხმაროს, რაც გარკვეული ნიშნები დღეს ჩანს. მაგრამ ეს ხარჯების კონტროლის საკითხი, რომელიც იმიტომ რომ ამერიკამ როცა ეს ზარდა, მივიდა იქამდე, რომ 17% ხარჯავს დღეს მთლიან შედარებით პროდუქტის ჯანმრთელობის დაცვას. კი, აქ საუკეთესო ხარისხის მედიცინა, მაგრამ რეალურად ეს ხდება იმის ხარჯზე, რომ შირ შემთხვევაში უმუშევრობის, თქვათ, ბევრი სხვა მიზეზი არის ის, რომ ჯანდაცვაზე ამ ხელა მაღალი დანახარჯებია და დამსახმებლები, რომელთა ვალდებულებაც არის, თქვათ, მიაწოდონ დაზღვევა თავიანთ დაქირავებულ მომუშავეებს, ვერ ახერხებენ ამას და ამიტომაც იყოს ობამაკეირის საკითხი და მთელი ეს ამბები ამეთ იყო გამოწეული. მაგრამ არსებობს აქ შუალედი ოქროსი, რომელიც არის მაგალითად ინგლისის სისტემა, სადაც 6% ხარჯია მთლიან შიდა პროდუქტის ჯანმრთელობის დაცვაზე. აქედან ძირითადი წილი სახელმწიფოსია და ამ 6%-ის სანაცვლოდ იღებენ მოსახლეობის ჯანმრთელობის ისეთ მაჩვენებლებს, რომლებიც აღემატება ამერიკის შეერთებულ შტატებს მოსახლეობის მაჩვენებლებს. კი, თუმცა ჩვენ შესაძაც ამას ვადარებთ იგივე ამერიკას, იგივე დიდ ბრიტანეთს, რაც ჩვენთან იხარჯება, იქ რო ამდენი ფული იხარჯება, შესაბამის პროდუქტსაც ყიდულობს, ხო, იქ ადამიანი. ჩვენთან ხო იმ პროდუქტს ვერ ყიდულობს, როდესაც ავადმყოფოში მიდის ადამიანი, რასაც ყიდულობს სიტყვაზე ამბობ შეერთებულ შტატებში, ან თუნდაც ბრიტანეთში, სადაც თქვათ ეს სახელმწიფო ჰოსპიტალების და ეს ძალიან ესეთი ხო, ნუ კამაც ხარე კამ პოლიტიკური დებატების თემა. ახლა 40 ჯერ უფრო მეტ ხარჯავენ ისინი ერთულ მოსახლეზე, ვიდრე ჩვენ. და ჩვენ 40 ჯერ ნაკლები ხარისხი ალბათ არ აგვაქვს, თუმცა შეიძლება ზოგიერთი მიმართულებით იყოს, მაგრამ არ ამგონია. ყოველ შემთხვევაში ფას ხარისხს მიმართება საქართველოს თუ ავიღებთ და აზერბაიჯანს შევადარებთ მაგალითად, ახლა მე არ მინდა თქვათ, უბრალოდ იქ ჩვენ მეზობელი ქვეყანაა და ძალიან ესე თქვათ, იქ ხარჯებიდან ჩვენთან შედარებით გაცილებთ მაღალია, გაცილებთ რომ მაღალი არის. რა და ჩვენთან ჩამოგვია მაგალითად აზერბაიჯანელი პაციენტები კარდიოქირურგიის და ასე სხვადასხვა ოპერაციებს, აგერ ორი ყოფილი ჯანდაცვის ინსტრუქტორი ბრძანდება აქ და თვითონ დაამოწმებიან, რომ ეს შეიძლება და მანდროსაც იყო. მაგრამ მე რო დავაზუსტო რა, რო დაუბრუნდე ამ თემას, რის თქმა უნდა, რომ ხარჯების კონტროლი აუცილებელია, მაგრამ არა იმ მეთოდით, რამაც ალბათ გამოიწვია კიდევ ერთხელ მე ვარ ვიცი ზუსტად მეთოდები, იაშვილის
საავადმყოფოს ექიმების გაფიცვა. ანუ დაგვიანება პროვაიდერებისთვის, მიწოდებლებისთვის. ეს არის ის მეთოდი, რომელთაც უნდა მოქმედებდეს. უნდა მოხდეს სხვა კონტროლის მექანიზმების გამოყენება, რაც ეხება, რომელზეც ახლა თუ საჭირო ექნება ვისაუბრებთ, მაგრამ მათ შორის შეიძლება იყოს იგივე არა გადაუდებელი მდგომარეობის შემთხვევებში, ოდნა, ვთქვათ, რიგის დაყენების მეთოდი იმ როგორც არის ინგლისში, კანადაში და ასე შემდეგ, როდესაც ვთქვათ, ისეთ ოპერაციებს, რომელიც არის სოციალისტური საშიშ ეხა აუცილებელი ნაღვლის ბუშტის, ვთქვათ, კოლეცისტექტომია და ასე შემდეგ, მათი ვთქვათ, ერთი თვი და ორი თვი და სამი თვი და რა მე სხვა რამე მინდოდა მე კითხე თქვენ შევთან ხო იქ ამაზე არ არის ვთქვათ რომ რამდენი იხარჯება გასაგებია აი რაც იხარჯება ეხა დღეს იგივე რომ დაიხარჯოს კერძო სფეროში იგივე რომ დაიხარჯოს ოღონდ ეს ყველაფერი წავიდეს კერძო სადაზღვევო ხარჯების კონტროლს ვინ უკეთ მოახერხებს სახელმწიფო თუ კერძო სადაზღვევო კომპანია ხო თამარ თავის ძროზე ეს სისტემა რო შემოდიოდა მე ვიყავი პირადად მე და მათ შორის რამდენი ჩემი კოლეგა აქტიური პროპონენტი კერძო სადაზღვევო კომპანიების შემოყვანის ამ სისტემაში 24 წელიწადზეა საუბარი 2005 წელიწადზე, როდესაც ჩვენ ქვეყნის ხელმძღვანელობასთან მაშინდელთან მივედით და უთხრეთ რომ იმ პირობებში, როდესაც თანხა არის ძალიან ცოტა, ეს თანხა უნდა მიიმართოს მართლაც ყველაზე ღარიბების უზრუნველსაყოფად და ამასთან ისე მიიმართოს, რომ სხვა მოქალაქეებსაც გაუიაფდეთ შესაძლებლობის პარგლებში ჯანდაცვის მომსახურება. სწორედ ეს იყო მაშინ мотиваცია, რატომაც მომხდარიყო, სწორედ ხოლმე კერძო სადაზღვევო კომპანიის მეშვეობით და მათ ბევრ ამე პლუსი პოზიტივურ დაფიქსირდა ამ თემაზე, იმით რომ სადაზღვევო კომპანიებმა შეძლეს მათ შორის ხარჯების უფრო ეფექტიან მართვა პროვაიდერებთან მიმართებაში, ვიდრე სახელმწიფოს მაშინ შეეძლო მით უმეტეს იმ კორუფციულ პირობებში რაც ხდებოდა და მე მგონი ეს ეტაპი ძალიან სასარგებლო იყო მთლიან სისტემის ჩამოყალიბებისათვის. მაგრამ საბოლოოდ მივიღეთ შედეგი, რომელსაც მე მაშინ ვამბობდი, რომ საქართველოში ხელმისაწვდომი ჯანდაცვა იყოს მხოლოდ ორი კატეგორიისათვის: დიდრებისთვის ძალიან და ძალიან ღარიბებისთვის. შუა ნაწილი პრაქტიკულად ჩავარდნილი იყო. უნივერსალურმა მოცვამ შეიძლება რაღაც გარკვეულ დიზაინის საკითხებს არ დავეთანხმოთ, რომ მე არ მჭირდება სისხლის ანალიზის დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან, თქვათ. და მე არ მჭირდება და ისე როგორც მაგალითად ჩემს ძერც არ უნდა ქონდეს პენსია. ხა მე მაგალითად ესე ვთვლი, ეს ჩემი პირადი მოსაზრება, რა თქმა უნდა დედა ჩემს არ უნდა ქონდეს და ესეც ეწყინება. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს თქვათ ფილოსოფიურად დღეს ვისაღებია საქართველოში, რომ ჩვენ თქვათ, რომ პენსია არ გადავიხალოთ ასაკთან ერთად, ხო? და მხოლოდ მარტო ღარიბებს მივცეთ, მაგრამ სამჯერ მეტი პენსია. ანალოგიური თემა არის ამ შემთხვევაში ჯანდაცვასთან მიმართებაში. ამიტომაც და ეს სოფლიო ცნობილია, უნივერსალიზმის ყოველთვის პოლიტიკური მხარდაჭერა უფრო მეტი აქვს, ვიდრე ბიზნობრიობას ღარიბების მიმართ, რომლებიც არიან უფლებო, ხმის მიმცემები ნაკლებად არიან და მაშინ, როდესაც ყველა მოქალაქე იღებს შეღავათ, ის პროგრამა გაცილებით პოპულარულია. კი, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ვიცით, რომ ჯანდაცვის ხარჯები გაორმაგებულია, ხო, იმასთან შედარებით, თქვათ, რაც იყო 2012 წლამდე. მაშინ იყო დაზღვეული მოსახლეობის ნახევარი. ანუ სავსებით შესაძლებელი იყო თუ ფულს ხარჯავდით ისევ 3 მილიონი მიიღო მოსახლეობა ბოლოს ამ წლის განმავლობაში. თავა მოსახლეობა თითქოს. კი, ისევ კერძო დაზღვევები გვეყიდან დანარჩენი ორი ნახევრისთვის, იმიტომ რომ თუ გაორმაგდა და ნახევარი დაზღვეული იყო, ბუნებრივია რომ ეს თანხა ყოფნიდა იმას, რომ კერძო დაზღვევები გვეყიდა ყოველთვის, ანუ ამის თქმა მინდა. ბატონ ანდრია, ხარისხს რაც შეეხება, როდის უკეთესად იყო თქვენი აზრით უზრუნველყოფილი ხარისხი თუ აკვირდებით ხარისხი და რას როდის უფრო მეტ მომსახურებას იღებდა, რომ მაშინ როდესაც კერძო დაზღვევა ქონდა, რასაც სახელმწიფო ყიდულობდა მისთვის 2012 წლამდე თუ დღეს. ან ხარისხზე როგორ აისახა მომსახურების ხარისხზე? მესმის რომ თქვენ ტენდენციური ხართ, მაგრამ მოგვიანებით თქვენთან საუბარს რომ დავასრულებ, ზაზა სოფრომაძე და ჩამერთვება და მას შეიძლება რომ პასუხი გაცეს თქვენს თქვათ მერე მოსაზრებებს. გაჩნია ხარისხს რას ვეძახით, ხო? თუ ხარისხს ვეძახით გამოსავალს, შედეგებს, ხო, კონალობის შედეგს, ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ის მთავარი მაჩვენებლები, რითაც ფასდება ჯანდაცვის მდგომარეობა მოსახლეობის, ხო? ხარისხი შეიძლება შევაფასოთ ორი რაღაცით: რამდენად კმაყოფილი ადამიანი ურთიერთობით, ხო, სუბიექტურად, და მეორე რამდენად ეფექტურია თვითონ მკურნალობა, რომელსაც მოქალაქეები იღებენ. ბოლო წლებში საქართველოში მაგალითად მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ბევრი მიმართულება. მაგალითად ისაც ახლა ჩვეულებრივად გვეჩვენება, მაგალითად ემერჯენსის განყოფილებები, ხო?
ძალიან ცოტა ხნის წინ იყო მიმღები განყოფილებები, სადაც ექიმები კაბინეტებში იყვნენ და სანამ ექიმს იპოვიდა პაციენტი, იმდენი დრო გადიოდა, რომ საბოლოო ჯამში ეს ხარისხი მნიშვნელოვნად ზიანდებოდა. ხო, რომ ბევრი რაღაცა ისეთ შეიცვალა, ახლა ბუნებრივად გვეჩვენება ჩვენ იგივე, თქვათ ნეონატოლოგიური განყოფილება, ახალშობილთა განყოფილებები, აპარატურა, რომელიც შემოვიდა, ეს ამან მნიშვნელოვანი. და მეც ისი შედარება, რა დროს უკეთესი ხარისხის მომსახურებას იღებდა ჯანდაცვის მომხმარებელი? ჯანდაცვი. მიგაგეთხათ, რომ ექიმები დარჩნენ იგივე, რაც იყვნენ 5 წლის წინ. მნიშვნელოვნად ექიმები არ შეცვლა. მათი კვალიფიკაცია ყოველწლიურად იზრდება, ბუნებრივია და მეიმედი მაქვს, რომ ეს იზრდება. მომსახურებას ხარიცხზე ეს ეტყობა. ის რომ დღეს ექიმები ხელფას ცუდადღებულობენ, ხო, ეს კარგად არ აისახება. ის რომ დაფინანსება დეფიციტურია, ეს გამოიწვევს იმას, რომ უფრო ნაკლებად ხარისხიან მედიკამენტების შეძენას დაიწყებენ. ერთჯერადი შეიძლება უფრო ნაკლებად ხარისხიანი სახარჯი მასალა გამოიყენოს, რაც ასევე შეიძლება ხარისხზე ცუდად იმოქმედოს. მაგრამ ერთი რამეც მინდა გითხრათ, რა, როდესაც ჩვენ ვადარებთ, თქვათ, საყოველთაო დაზღვევას სადაზღვო კომპანიებით იყოს ეს თუ სახელმწიფოთი. უნივერსალური პრინციპი ეს აბსოლუტურად საერთო ამოცანა ნებისმიერი სისტემისთვის. მაგალითად, იგივე შვეიცარიაში უნივერსალური დაცვა, მაგრამ იქ კერძო სადაზღვო კომპანიები აკეთებენ ხარჯების კონტროლსაც და ყველაზე უფრო, ესე ვთქვათ, ეფექტური ხარჯების სისტემა, თუ გინდა იგივე ინგლისურ შევადაროთ, ჩემთვის უფრო იგივე შვეიცარია ან ჰოლანდია, სადაც უფრო კვაყოფილია მოქალაქეები. და ინგლისი ახლა თუ თქვათ იქ პრობლემებს დავაკვირდებით, ბოლო დებატები სწორედ იყო როგორ გაეუმჯობესებინათ სწორედ ხარჯების ეფექტურობა. NHS-ი მუდმივი ეს მოწვის პერიოდია. მინდა გითხრათ სხვადასხვა ინგლისზე, რომ კალბატონი, რომელიც NHS-ის დირექტორი იყო, ხო, წლების წინ, გარდაიცვალა სწორედ საკუთარი ოპერაციის რიგში. იმიტომ რომ ვერ მივიდა ოპერაციამდე და ეს იყო ერთ-ერთი ფაქტი იმისი, რომ ინგლისში შეიძლება ძალიან კარგი სისტემაა და მაგრამ ბევრი ადამიანი უფრო შევა შეიცვალა მასმედიის სამკითხი. მაგრამ ეს კანი მოკვდა ამ სამ მაგრამ მას ბრიტანულ პრესას თუ გადახედოთ, მუდმივად ყოველთვის არის ერთ-ერთი თემა მაინც იმაზე, როგორ ვერ გაუწიეს დროული დახმარება, იმიტომ რომ NHS-ში საწესო. ასე იდეალური სისტემები არ არსებობს და ჩვენ საქართველოს შესაძლებელი ზოგადად თქვენ ხელისუფლებაში მოსვლას გეგმავთ, დარწმუნებული ვარ, ამბობთ რომ ეს 2016 წელს მოხდება, თქვენ ხვდებათ ძიმეს ვირათ, სურათი. თქვენ იდეოლოგი, თქვენ სოფხედელობიდან გამომდინარე, თქვენ ხვდებათ უკვე საყოველთაო ჯანდაცვა, რომელიც არა ეფექტურად მიგაჩნიათ, მაგრამ აქედან უკან გამოსვლა ძალიან რთულია, ძალიან მაღალი პოლიტიკური ფასი დაჭდება. ანუ ეს უკვე დემიჯი, ან ზიანი მიღებულია, ვთქვათ, იმ იდეოლოგიის ხალხისთვის, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ და მოსახლეობამ არ უნდა იგრძნოს, რომ მის ჯანდაცვაზე მისი ხელმისაწვდომობა გაუარესთა. როგორ ფიქრობთ, რა რეფორმა, რა გზებით შეიძლება, ვთქვათ, ეფექტიანი გახადოთ თქვენი გადმოსახედიდან, ისე რომ მაღალი პოლიტიკური ფასის გადახდა არ მოგიწევთ წიოთ და მოსახლეობისთვის ისე გავმეორებდი იგივეს, რაც უკვე თქვი. მიუხედავად იმისა, რომ 2012 წელთან პრაქტიკულად შედარებით გაორმაგდა ამ ტიპის პროგრამები, ცოტა ხნით გვერდზე გადავდოთ, საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამები. ამ ტიპის პროგრამები, ანუ დაზღვევა ვიყიდოთ თუ პირდაპირ საავადმყოფოებს საუნაზღაუროთ სახელმწიფო, მიუხედავთ იმისა, რომ ეს ფული გაორმაგდა, მე უკვე გითხარით, ყველაზე ღარიბ მოსახლეობას მდგომარეობა გაუარესდა. ქრონიკული დაავადებების მქონეებს მდგომარეობა გაუარესდა. ეხლა კითხვა ისმის ასეთი. სახელმწიფო პირველ რიგში რაზე უნდა ზრუნავდეს? რა თქმა უნდა, უნივერსალიზმი პოპულარული იქნება, იმიტომ რომ პოპულარულია იმის გამო, რომ პოპულისტურია. ძალიან კარგია, როდესაც ამბობ, რომ ეცით რა, მოდით ყველას დავეხმაროთ და აქ უნდა გავითვალისწინოთ, ვისა აქ უფრო მეტი ხმა, ვისი ხმა გვესმის. ჩვენ Facebook-ზე წუწუნი იქნება თუ საჯარო გამოსვლები, ჩვენ შეძლებული ადამიანების მეტი შანსი აქვს, თქვათონ თამარ აქ სტუდიაში მყოფებსაც და მთელ საზოგადოებას მეტი ხმა გააგონოს, ვიდრე ღარიბს, რომელსაც არათუ ჯანდაცვის ფული, არც ინტერნეტი და არც Facebook-ი არ აქვს და ნაკლები შანსი აქვს, რომ ჟურნალისტის კამერა მასთან მივა. ამიტომ ჩვენ გამოვეკიდეთ იმას, რომ სწორედ მე ვეთანხმები კაკის, რომ შუა ნაწილი ჩავარდნილი იყო, მაგრამ აქ უნდა ჩვენი პერიოდის დროს, კაკი, მაგრამ საიდან დავიწყეთ, ხო, ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ანუ ჩვენ სახელმწიფოს ხარჯზე დავასხვიეთ მოსახლეობის 37%, შევქმენით იმ ხელა მასშტაბის სადაზღვეო მედიცინის, რომ თა დანარჩენი 14% დაეზღვა თავისით, ანუ თავისი ჯიბიდან, და რა თქმა უნდა 51%-ზე ავედით. და ეს ტენდენცია რო გაგრძელებულიყო, ჩვენ უნივერსალურ მოცვას მოახდენით იმის ხარჯზე, რომ ყველაფერი სახელმწიფოს კი არ დააწვებოდა, სახელმწიფო გაზრდიდა. სახელმწიფოს არა, გადასახადის გადამხდეს. რა თქმა უნდა, ანუ
ყველაფერი არ დაფინანსდებოდა სახელმწიფო და პროგრამებით, მაგრამ განუხრელად გაიზრდებოდა, როგორც იზრდებოდა. ხო, ყველამ ვიცით რიცხვები, რომ 2006 წელს კერძო დაზღვეული თავისი ჯიბიდან ვინც იყიდა იყო 60,000 და 2012 წელს იყო 450,000 და დარჩა კიდევაც ეს რიცხვი, ხო, მეტად ვერ გაიზარდა. იმიტომ რომ გასაგებია ყველა გადავიდა სახელმწიფოს მხრებზე. ამიტომ ჩვენი შეზღუდული ფინანსების პირობებში და იმ ეკონომიკური კრიზისის პირობებში, რაც ბიძინა ივანიშვილის მართველობამ და ქართულმა ოცნებამ ჩავაგდო, რაზე დავხარჯოთ ფული? ამ პრიორიტეტებზეა, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ ჯერ არ გულაპარაკია იმ საკითხზე, რაზედაც პირდებოდა. ეხა ჩვენ პროფესიულიდან უფრო პროფესიულ დისკუსიას ვეწევით აქ, მაგრამ არ შეიძლება პოლიტიკური მხარე არ გავიხსენოთ. მუდმივად იყო ლაპარაკი, რომ აი ჩვენ წამლის კომპონენტს დავამატებთ საყოველთაო ჯანდაცვას. როგორ? რის ხარჯზე? ჯერ არსებული პროგრამა ვერ ეწევა ხარჯებს და წამლის კომპონენტი როგორ უნდა დაფინანსდეს? წამლის წილი ამ დროს ჯანდაცვის დანახარჯებში დიდია. ინფლაცია ჯანდაცვის სფეროში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი სწორედ წამლის სეგმენტში არის. ყველაზე მეტად პენსიონერს, სოციალურად დაუცველს, ქრონიკულად დაავადებულებს წამლის ფასი აღელვებს. რა შვებით ამ სფეროში? ამიტომ როცა საკითხი დგება პრიორიტეტებზე, ჩვენ აუცილებლად კიდევ ერთხელ უნდა გავიაზროთ, რომ მიზნობრიობა ამ შემთხვევაში ვისჭირდება დახმარება და მე სიამოვნა, როდესაც კაგი მთქვა ეს, რომ რაღაცა სეგმენტებზე იდეალურ შემთხვევაში, მაგრამ ამას ბუნებრივია თავის პოლიტიკური ფასი აქვს და ვეთანხმები აბსოლუტურად. შეიძლება ვიღაცა თუ მის შვილს აქ ძალიან მაღალი შემოსავალი და ძალიან დიდია, შეიძლება მისთვის ის 100-ლარიანი და 160-ლარიანი, ანუ 220-ლარიანი ან 300-ლარიანი პენსიაც არაფერი იყოს, ხო, კაკი, მართალია. მაგრამ ჩვენ სხვა რეჟიმში, ნაციონალური მოძრაობა ბიზნეს ასოციაციებში, სხვადასხვა ტიპის ბიზნეს ასოციაციებში საერთაშორისო იქნება ეს ადგილობრივი, აკეთებთ თქვენი ეკონომიკური პროგრამის პრეზენტაციას და ერთ-ერთი კომპონენტი, მე რამდენადაც ვიცი, არის ჯანდაცვის ნაწილზეც მუშაობთ. და ზუსტად ეს მაინტერესებთ. სეგმენტაცია. ეხლა როცა ლაპარაკია იმ თქვათ სახელმწიფოს თუ უნდა და ჩვენ მოგვიწევს რაღაცა აზრი, რაღაცა ფარგლებში უნივერსალობის შენარჩუნება, ამაში მე დაგეთანხმებოდ, მაგრამ როგორ? აგ მთავარი არის, რომ სახელმწიფომ ადამიანები დაასხიოს კატასტროფული ხარჯისგან. სოციალურად დაუცველისთვის კატასტროფული ხარჯი შეიძლება იწყებოდეს 50 ლარიდან. და ვიღაცისთვის კატასტროფული ხარჯი შეიძლება იწყებოდეს 50,000 ლარიდან. ამიტომ თუ სახელმწიფომ არ გააკეთა ეს სეგმენტაცია და არ თქვა, რომ მე ამას აი გაცილებით მეტად ვეხმარებით, მათ შორის წამლის კომპონენტით, ვისაც ყველაზე მეტად უჭირს, ხოლო ვიღაცებს უბრალოდ კატასტროფული რისკისგან ვაზღვევ, რომ სახლის გაყიდვა მართლა არ მოუწიოს, როგორც ადრეც ხდებოდა და სამწუხაროდ დღესაც ხდება, ასეთ შემთხვევაში ჩვენ მიზნობრიობა გვაქვს გაცილებით მაღალი და ეს თანხები გაცილებით უფრო ეფექტურად დაიხარჯება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არ გავჯიუტდეთ, არც ერთი ხელისუფლება არ გაჯიუტდეს თავის არსებულ მოდელზე და შეეძლოს მუდმივად ადაპტირება. როგორც ჩვენ ვხედავთ, დღევანდელ მთავრობას ამის უნარი არ გააჩნია, რომ ამ მოდელის ადაპტირება შეძლოს, ხო? მე ჩვენ როცა ვლაპარაკობთ, რომ სოფლად გავუარეს და სოფლად მარტო ფინანსური ხელმისაწვდომობა კი არ გავუარეს და გეოგრაფიული ხელმისაწვდომობაც გავუარეს და რატო? იმიტომ რომ უყურეთ რა მოხდა, აი მარტში იყო ესეთი შემთხვევა, შუახევში ბიჭი დაჭრეს, შუახევში მიიყვანეს და ემერჯენსი აღარ აღმოჩნდა შუახევის საავადმყოფოში. რა მოხდა სინამდვილეში? მოხდა ის, რომ როდესაც რაიონებში ბრუნვა შემცირდა, ხო, ასეთ შემთხვევაში რაიონის საავადმყოფომ ვეღარ შეინახა ემერჯენსი, შესაბამისად ვიდრე ჩაიყვანენ ამ ახალგაზრდას ბათუმამდე, მანამდე დაიღუპა, ხო? შესაბამისად აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ ნახოთ, როგორ იხარჯება ფული, თორე ფული რაც არ უნდა ბევრი ჩავყაროთ ამ უძირო ქვევრში, ის პრობლემები პრობლემადვე დარჩება, რაც გვაქვს. ამიტომ და ასევე მე დავეთანხმებოდი იმას, რომ სოციალური მოდელი რა გვაქვს. სოციალურ მოდელს რაც შეეხება, ჩვენ ასევე ვხედავთ, რომ ძალიან დიდი არეგულარობა არის სოციალური დაცვის სისტემაში, უამრავი სოციალურად დაუცველი იქნა ამოყრილი ბაზებიდან. მარტო 2 წელს განმავლობაში 130,000 არის შემცირებული მათი რაოდენობა, ვინც სოციალურ დახმარებას იღებს, ხო? განსაკუთრებით ეს დაარტყა ერთის ხრო პენსიონერებს და 28,000 ბავშვი არის მარტო სოციალური შემწეობის მიმღებთა რაოდენობიდან ამოყრილი. 28,000 ბავშვი ბოლო 2 წელს განმავლობაში. ეს დიდი ციფრებია, ხო? ამიტომ ჩვენ შეიძლება ყველაფერი საყოველთაო ჯანდაცვაში ჩავდოთ, მაგრამ ხო შეიძლება, რომ სოციალური დაცვის სხვა მექანიზმები გამოვიყენოთ იმისათვის, რომ აი ეს გავათანაბროთ და რომელიღაცა ოჯახებს სოციალური დაცვის
პროგრამებით დავეხმარე. გასაგებია, მაშინ როცა თქვა იგივე თავიდანვენებოდ საყოველთაო ჯანდაცვას. სამწუხაროდ ეს არ ხდება. საყოველთაო ჯანდაცვა 2016 წლისთვის თუ არ შეები 570 მილიონია გაზი, მაგრამ ამას რო თავიდან პენსიები არიზდება, საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტი იზრდება. Ну, ეხლა იმას აღარ შევეხები, ბიუროკრატიის ხარჯები რო იზრდება და რამდენი თვით. შეიძლება დაუძოს მეტი რა, ამიტომ რომ აქ ცოტა არაკორექტულად გამოვა. ახლა მე ეს ბატონ ზურაბი ყველა საკეთს პოლიტიკური პრიზმიდან უყურებს, იძულებულიც არის, მაგრამ აქ მოდი დავაზუსტოთ, იმიტომ რომ კარგავარესებულა ღარები ან სოფლის მოსახლეობის მდგომარეობა წინაწლებთან შედარებით. საუბარია რომ გაუარესდა თანაფარდობა სოფლად და ქალაქად და თანაფარდობა ზედა ფენასა და ქვედა ფენას შორს. ანუ ეს მდგომარეობა მთლიანად მოსახლეობისთვის ჯიბიდან ახარჯები შემცირებულია. 2007 წლის სამჯი კვლევარი ჩატარებული, მესამე კვლევას ბრძანებდა ბატონ ზურაბი 7-ში, 10-ში და 14-ში. აი 14-ის კვლევა აჩვენებს, რომ მთლიანად მოსახლეობის დანახარჯები შემცირდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დაწყების პირობებში, თან მთლიანად არის შესული. ჯერ 13 წელზე არის ეს და ჯერ მთლიანად დაწყებული არის, მაგრამ გაუარესდა ასე თქვა თანაფარდობა ბალანსში. ანუ გაირკვა რომ დიდრებულ ხეირობენ ვიდრე წინაწლებთან შედარებით მდგომარეობა არ არის გაუარესებული თანაფარდობა. თანაფარდობა ქრონიკებისთვის არის. როგორ არ არის ხო? ეხლა ჩვენ რეალურად სახელმწიფო ხარჯი კლიანში და პროდუქტთა მიმართებაში ჯანდაცვაში არის 1.8%, ხო ესე? 2% არის ხო? 2%-ზე ნაკლები, ხო? 2% კლიანში და პროდუქტთა მიმართებაში სახელმწიფოს დანახარჯი ჯანდაცვაზე არის 2% გამანდეს. 2%-ზე ნაკლებია. არა, 2% და 2.3%. ნუ 2% იყოს საშო. იყოს 2 იყოს, 2 და 3 იყოს, ხო? ჩვენ კლიანი შედი პროდუქტის თქვენ ბრძან მარტო საყოველთაო დაჯდება, მაგრამ კლიან ჯანდაცვა. კლიან ჯანდაცვას გულის ხო? მე კლიან ჯანდაცვას 2.2% დაახლოებით. ჩვენ მთელი მოსახლეობის კლიანად მოსახლეობა და თავრობა რასაც ხარჯავთ ჯანდაცვას არის 10%-ზე მეტი. 11%-ს აღწევს კლიანად, ხო ეგრეა? აბა ეხა მითხარეთ რა. ეს 2% ამ 10%-ის 20%-ზე მეტი ხო არ გამოდის? ესე იგი რა 20%-ის იყო ეს ჯიბიდან გადახდები, ხო? იგივე 20%, ანუ მოსახლეობის სახელმწიფოს წილი მთლიან დანახარჯი, რაც იყო ეს 20%, ისე 20% დარჩა. ის რა პრობლემას დადგა უბრალოდ კიდევ? გაიხ შეიძლება უფრო ნაკლებს იხდის მისამართლობა შეიცვალა ამ ხარჯებმა. უფრო მეტის გადახდა უწევს მედიკამენტებზე, უფრო მეტის გადახდა უწევს გარკვეულ მომსახურებებზე, იმიტომ რომ ისინი გაძვირდნენ და შესაბამისად მოსახლეობისთვის საერთო დანახარჯები თუ უბრალოდ მარტივ არითმეტიკას ავიღებთ, რა თქმა უნდა, კვლევა ხო რაღაცა ციფრებზე უნდა იყოს ორიენტირებული, ხო? ჩვენ ვიცით თუ მთლიანში და პროდუქტის სწორეთ არის დათვლილი და ალბათ სწორეთ არის დათვლილი, 10%-ზე ნაკლები მეტი თუ არა. თლიანი დანახარჯი ჯანდაცვაზე არ არის. არა. შესაბამისად სახელმწიფოს წილიც გაზდილ ვითარებაშიც. დოლარებზე აღარ ვიძახი, ლარებზე ვიძახი მე, ლარებს. იმ ინფლაციის გათვალისწინებით, რაც სამედიცინო სფეროშია. თან ეს 10%-იანი თლიანი დანახარჯი, მე ვთქვი, 3-4 წლის წინანდელი, ხო? ეხა გაცილებით 11%-ს მიაღწევ და უეჭველი ამ ინფლაციის პირობებში რა. ბოლო გათვლით გეტყვით რა, რომ ამ ნერო არ ვითვალ. ბოლო გათვლით არის 64%-ი არის ჯიბიდან დანახარჯი. არა, როგორ იქნება, როცა ეგრეა? არ არის. როცა 2%, 10%, 64 არ არის. 800 მილიონი არის ჯანდაცვის დანახარჯი და თლიანი დანახარჯი არ არის, არაღემატება, თქვენ იქიდან ნუ ითვლით. თლიანი დანახარჯი არის 2 მილიარდ ნახევარი. და 2 მილიარდ ნახევარი იყო ზუსტად 3 წლის წინ, ასე იგივე დარჩა? არა, ეხლა დაახლოებით ეგრე არის. არა, იგივე დარჩა ესე იგი. არ გაზრდილ, იგი მას ნიშნავს, რომ კვლევა მაჩვენა, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში ინფლაციის მიუხედავად, ყველაფრის მიუხედავად, ჩვენ შეიძლება ხარჯები არ გაზრდილა ჯანდაცვაზე, ხო? ლარებში. კი, მაგრამ არგუმენტი და რისი არგუმენტი? რისი არგუმენტი? ესე იგი ნიშნავს, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ბევრს ხარჯავთ. არა, ბატონო, ჯიბი ცოტას ხარჯავთ. ჯიბი და ხარჯავთ. და სახელმწიფო ხარჯავს ის არის, რომ სახელმწიფო მიუხედავად იმისა, რომ გაზარდა ხარჯები, ყველა საღი აზრი, რაც უნდა იყოს რა, რაც დათვლადია, ხო? აჩვენებს იმას, მე არ ვიძახი პოლიტიკური რეჟიმის გარდაქმნას, სახელმწიფოს ხვედრის წილი, ჯიბიდან ხარჯები, ჯიბიდან ხარჯები მოქალაქეებს არ შეუმცირდათ. პირიქით მოქალაქეებს იმ ნაწილს, რომელიც არის ყველაზე ღარები, გაზარდა ხარჯი მედიკამენტებზე. Ну, კვლევის შედეგები რაღაცნაირად შემცირდა და. მე გეუბნები, მარტივად მარტივი შეკითხვა. ფაქტ ჩეკი ხო არის, ნახავენ და 2020 წელს ნახეს უკვე. ბატონო, ნახეს უკვე და ახლა გეტყვით. ხო. თქვენ თვითონ თქვით, რომ 64%-ია მთელ მოსახლეობაში. მაგრამ ჩვენ თუ ავიღებთ ჯიბიდან გადახდებს იგივე ყველაზე უღარიბეს კვინტილში, უღარიბეს მეხუთეში 64% არ არის, მეტია. და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით. ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმაზე ნუკივდაობთ, ყველას დავეხმარ თუ არა. აკ არც ერთი არა ვარ ისეთი ადამიანი, რომელსაც მე მაგით დავიწყე ლაპარაკი, რომ ვიღაცა რო ციდა, რომ ცვიოდეს ეს ფული.
კი ბატონო, ყველას დავეხმაროთ. ჩვენ ლაპარაკია შეზღუდული რესურსები გვაქვს და როგორ გავანაწილოთ? კიდევ ერთხელ ვუმბობ. არგუმენტაციას გადავდივით ბატონო, მე აბსოლუტურად არ გეწინააღმდეგებით ამ საკითხში. მე პირი გადავდივით უბრალოდ არ შემ აი წინაწლებთან შედარებით ნუ დავხატავთ ისე რომ მდგომარეობა ჯანდაცვის დანახარჯებს ყოთოთ გავარსა. ვერ იქნება. არა, შეიძლება იყოს წინაწელში იყო მცდელობა ადრე, რომ თელოვნურად შემცირებული იყოს საერთო ხარჯი. მე არც ოცნების წარმოადგენელი არც თავი. არა, მე ვგრძნობ ციფრები მაინტერესებს. მე მეორეს ვიტყვი რა, მეორეს ვიტყვი. ყველაფერის ფასი გაიზარდა ჯანდაცვის გარდა ეგეთი ფაქტი გამო. ძირითადი პრობლემა რის გამოც გაღარიბება ხდებოდა მოსახლეობის და რის გამოც ყველა თავრობას ამ ანგარიშს უდებდით, როცა მე მონაწილეობდით და რეკომენდაციებს უდებდით, რომ ქრონიკულ ავადმყოფებზე ყველაზე დიდი პრობლემა იყო ყოველთვის 2007 წლიდან რომ წამლის პაკეტი თუ არ ჩაიდებოდა 7 წლამდეს და მანამდე საერთოდ თელმოსახლეობის იმიტომ იღებს რომ 7 წელს დაიწყეთ რაკეტება თორე ხო ყველაზე შევარდანის დროს რა ხდებოდა მაგაზე ხო არ მივდივართ არა თავისთავად შევარდანის დროს ახლა მე კარგად მომეხსენებ რა ხდებოდა და ვარესი ხდებოდა და 10 ჯერ ვარესი და 20 ჯერ ვარესი საიდან ამოდივართ ეგ ხომ ნიშნავს რა თქმა უნდა მე რის თქმა მინდა რომ ეს პრობლემა გადაუწყვეტელია 2007 წლიდან თქო რა ეს ახლა არ წამოწეულა ეს პრობლემა 2007 წლის მერე როდესაც პირველი კვლევა დაიდო იქ კარგად გამოჩნდა რო ძირითადი ტენდენცია გაღარიბების და კატასტროფული დანახარჯების დაკავშირებული იყო ქრონიკულ ავადმყოფებთან და საავადმყოფოსთან. საავადმყოფოს ნაწილი ბოლო პერიოდში საყოველთაო ჯანდაცვა მოხსნა, როგორც ძალიან ძირითადი ფაქტორი გაღარიბების და კატასტროფული დანახარჯების მოსახლეობისათვის. მაგრამ დარჩა წამლების ნაწილი და კიდევ უფრო გაუარესდა კიდეც გარკვეულწილად, რასაც თქვენ ამბობთ. გამო რომ 10%-იანი ინფლაცია. იმიტომ რომ ინფლაცია წავიდა და შემდეგ და რა თქმა უნდა დასამატებელია, რომ წამალი უნდა ჩაჯდეს საყოველთაო ჯანდაცვის პაკეტში, ამაზე დიდი ხანი ყოფილა. მაგრამ შეგვიძლია რომ დავიწყოთ ამაზეა საუბარი. დღეს თანხები შეიძლება არ არის. ამიტომ უნდა დაიწყოს აქ უკვე მიდგომა. მოდი ესე ვთქვათ, რა დღევანდელი საყოველთაო ჯანდაცვა არის ის ბაზისი, რომელიც გაკეთებულია. ეს არის ფუნდამენტი, აი ეს არ შეიძლება რომ შემცირდეს. ეს უნდა იყოს როგორც არის, ის შეღავათები, რაც არის დღეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. აი ამაზე უკვე როგორ ააშენებს შემდგომ გაფართოებას, იმიტომ რომ ჩვენ უნივერსალური ჯანდაცვა ნამდვილად არ აქვს დღეს. ჩვენ მივდივართ უნივერსალურ ჯანდაცვისაკენ, მაგრამ ჯერ იქ არ აქვს. Ну, ვერ ემკურნალი. ხო, აი როგორ მივიდეთ ამაზე საუბარი და თუ თანხები ნაკლებია, უნდა დაიწყო ჯერ და ჯერ ღარიბებს მიცე ის წამლების კომპონენტი. ის არ ყველაზე მოწყვლადი მოსახლეობა. მე იგივეა ასაც მე. არა, მე არ გეწინააღმდეგებ ამ საკითხში თქო. უბრალოდ ეს პრობლემა იმაზე რომ დღეს უკან დავწიოთ ჯანდაცვა შეუძლებელია. მაგრამ რა განსხვავება აქვს წამლებს მიცემ ჯერ ღარიბს და თუ ღარიბისთვის ხო წამალიც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემ შემთხვევაში მე მე მოგცემ თქვენ. კი, ეგ კი გასაგებია, მაგრამ მე რო უკვე ამბულატორიული და იგივე ის სხვა ყველაფერი დანარჩენია. დღეს 500000 მოსახლეობა არ ვიცი მე როგორ, მაგრამ დაზღვევის დამხედველობა ესე ციფრებს დებს რომ 500 და მოსახლე დღეს ჯერ კიდევ დაზღუულია კერძო დაზღუულება ჯანდაცვა. კი, ასე რომ მოდი 500000 500000 როგორც გერმანიაში მოდი მაშინ ამ ციფრებსაც და კი ბატონო და ერთი ბოლო კითხვა დარჩება და მე უნდა დაზღვევას რაც შეეხება, ესე იგი როცა შემოვიდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, ბუნებრივია ბევრმა ადამიანმა ჩათვალა რომ მე ჩემი ჯიბიდან რომ ვიხდე ჯანდაცვის პაკეტს რო ყიდულო, რატო ვიყიდო სახელმწიფო თუ ყველას აზღვებს. ამიტომ ერთბაშად ერთ მომენტში უცბად 2014-ის საფხულში ერთბაშად 130000 ჩემცირდა იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც თავისი კერძო დაზღვევიდან უცბად გადავიდა საყოველთაო ჯანდაცვაზე. ეხლა მაშინ ჯანდაცვის სამინისტრომ დაინახა რომ ვა, თურმე ესე თუ ხდება, მაშინ გამოდის რომ ყველა რო დაიძრა საკეთკენ, ჯერ ერთი სახელმწიფო ისევ გამოდის რომ ისეთ ხარ ადამიანებზე იწევს ფულის ხარჯვას, რომელზედაც ფული არ ყოფნის და მეორე მხრივ კერძო სადაზღვევო კომპანიები ძიმე მდგომარეობაში ვარდებია, ხო? ამიტომ ჩაკეტვა მოახდინა, და თქვა რომ 2013 წლის 1 ივლისამდე თუ ქონდა კერძო დაზღვევა, პროგრამაში ვეღარ გადმოხვალ. ეხლა მოხდა ესეთი რაღაცა. ეხლა ვიღაცა იტყვის რომ პოლიტიკურად მიკერძოებული და იმიტომ ლაპარაკობს. კი, ვარ პოლიტიკურად მიკერძოებული. მაგრამ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ვიღაც ადამიანმა, რომელიც მუშაობდა 2013 წლის 1 ივლისამდე და თავის ჯიბიდან კერძო დაზღვევას ყიდულობდა, აი ამ გენიალური ბიძინა ივანიშვილის გენიალური ეკონომიკური პოლიტიკით და ამ ეკონომიკური კრიზისის პირობებში სამუშაოც დაკარგა. მაგრამ სამინისტრომ უთხრა, მინისტრმა დავით სერგემ უთხრა, რომ იცი რა, შენ თუ კერძო დაზღვევა 1 ივლისამდე ქონდა 2013 წლის უკაცრავად, მაგრამ საყოველთაო ჯანდაცვაში ვერ მოხვდები. კაცმა სამსახური დაკარგა, სადაც კერძო დაზღვევას ვეღარ ყიდულობს, ჩაუკეტეს შესასვლელი საყოველთაო ჯანდაცვაში და არის ათასობით ესეთი ადამიანი, რომელიც დარჩა პრაქტიკულად აი იმ მდგომარეობაში, რასაც ბატონო კაცმა. შესაბამისად, კიდევ ერთხმა ვთქვა, აქ ჩვენ ადმინისტრაციული ხარვეზებიც გვაქვს, ხო? ამიტომ არის საუბარი იმაზე, რომ თუ პროგრამა არ გადაიხედა, ჩვენ მეტი და მეტი პრობლემა გამოჩნდება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და
პრობლემა გვექნება მუდმივად და რა თქმა უნდა დღეს არ ყოფნი სამისი დრო, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავდი, რომ რა ხდება ფსიქიატრიაში, რა ხდება საზოგადოებრივი ჯანდაცვის სხვა სფეროებში, ეს უნდა იყოს, ამაზე არ მიდის მედიაში. ბოლო შეკითხვა, ჯანდაცვის სფერო არ არის ხე ესე ცალკე ამოგლეჯილი ხო ეკონომიკიდან, დიდი ეკონომიკის ნაწილია. ჩვენ ყველა ვიცით, რომ ქვეყანაში შემოდის ძალიან ცოტა უცხოური, კვეთრად შემცირებულია უცხოური ვალუტის შემოდინება, და ამ პირობებში ბუნებრივია პირველი რეკომენდაცია რაც არის, რომ სახელმწიფო ხარჯები არ გაიზარდოს, არამედ შემცირდეს. ამ პირობებში იზრდება ჯანდაცვის ხარჯები. ეს მოსახლე მარტო ხო არ მკურნალობს, ის მიდის რაღაცა ზურსაწყიდულობს, მიდის იმაში, ანუ ისე ხო არ უნდა მოხდეს, რომ ჯანდაცვაში ჯანდაცვა დაფარული ქონდეს, მაგრამ ყველაფერ დანარჩენში ისე გამოძვირდეს ცხოვრება, რომ ის ჯანდაცვაც აღარ უღირდეს ამათ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ რაღაც მოჯადოებულ წრეს ხო არ ვკრავთ, იმიტომ რომ ერთი მხრივ შენ გჭირდება ჯანდაცვის ხარჯების გაზრდა, მათ შორის ინფლაციის გამო და ასევე გაზრდილი მოხმარების გამოც, რა საკვირველია, მათ შორის ინფლაციის გამო, მაგრამ მეორე მხრივ ინფლაცია და ლარის გამოფას ლარის დევალვაცია ხდება, იმიტომ რომ სახელმწიფო ზრდის დანახარჯებს მაშინ, როდესაც თქვათ იგივე კერძო სადაზღვევები შესუსტდნენ და შესაბამისად მოუწიათ იქ თქვათ ზოგი გაკოტრდა, ზოგმა სამსახურის თანამშრომლები დაითხოვა სამსახურიდან, ანუ მთლიანობაში ბიზნეს, როგორც ბიზნესი აცოცხლებს ხო ეკონომიკას, როგორც ბიზნეს თქვათ პრობლემები შეექმნა, ფული ცოტა შემოს, ანუ ხო არ ჩვენ თვითონ ხო არ ვქმნით იმ პრობლემას, მერე რომლის დაძლევასაც გაზრდილი ხარჯებით ვცდილობთ? აი ეს მაინტერესებს ბატონ გაკითხვენ. კითხვა ლეგიტიმურია, მაგრამ ამ შემთხვევაში მოდი შევხედოთ ჯანდაცვაში დანახარც არა როგორც ხარც უბრალოდ, არამედ როგორც ინვესტიციას. ინვესტიციას ჯანმრთელ ძალაში, სამუშაოში და ინვესტიციას იმ ბიზნესში, რომელიც დღეს საკმაოდ დიდ, ასე ვთქვათ, წილს მოიცავს მთლიან შედაპროდუქტის, იმიტომ რომ იგივე ფარმაცევტული კომპანიები, იგივე სამეცნიერო მიმწოდებლები საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, არეალია, რომელთაც გარანტირებული შემოსავლები აქვს სწორედ ამ სახელმწიფო დანახარჯად. შეიძლება ეს არ ეძლეოდეს ეს გრძელვადი ეფექტს, როგორც ინფრასტრუქტურაში ინვესტიცია, მაგრამ არანაკლებია თუ შევადარებთ, ვთქვათ, თელრიგ სხვა სფეროებს. კიდევ უფრო გრძელვადიანი განათლებაში ინვესტიცია, თუმცა მე მაგალითად მომხრე ვიქნებოდი, რომ რაც შეიძლება დიდი თანხა მიმართულიყო განათლებაში ინვესტიციაზე, იმიტომ რომ ეს გრძელვადიანი და მომავლე საკითხია, მაგრამ კრიზისის პირობებში. თუმცა მე შემეკითხებით, მანდაც იგივე სისტემა უნდა იყოს, რაც არის ვაუჩერული, ისევე როგორც აქ ყოფილიყო კერძო. კერძო არ გუშველი და ამ შემთხვევაში კერძო სადაზღვევო სისტემა იქნება, თუ არა, იმიტომ რომ კერძოს მაგალითად შეიძლება უფრო ეფექტიანი იყოს, მაგრამ ადმინისტრაციულ დანახარჯებ მეტი აქვს შვეიცარიას, ამერიკას და ჰოლანდიას, სადაც ძირითადად კერძო სადაზღვევო კომპანიები მართავენ. დაბალია, ნუ აქ შეიძლება, არ ვიცი, მე ხედავ რამდენად მაღალი კორუფციის რისკი დღეს საქართველოში კონკრეტულად ჯანდაცვაში, მაგრამ არ ამბობია რომ მაგალითად ყოველ შემთხვევაში, როდესაც თქვა თაი მაგალითად ჩემი მეზობლის ბებია მიიყვანეს ავადმყოფოში, უთხრეს რომ თქვა იმ დღესვე შეეძლოთ გამოწერა, მაგრამ იქ ექიმმა ურჩია რომ თუ დარჩები, მას შემთხვევაში სახელმწიფო აიღებს ხარჯზე, თუ ეხლა გაგიშვებ, მაშინ შეიძლება გადაიხადოს. ასე კეთვა გამწვავების თემა, გამწვავა დიაგნოზის გამწვავება, ბევრი ფაქტორი რატომაც მოხდა გაძვირება მომსახურებს არის ერთ-ერთი, ხა მე გეტყვით, ეს ყველა ქვეყანაში ხდება. კი ბატონო, კერძო არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და გამოძიების ფედერალურ ბიუროს შედის ყოველ წელს და 6 მილიარდს იღებს მედიქეირის და მედიქეირის პროგრამებიდან, იმის გამო რომ ხო სახელმწიფო გადახდილი, სახელმწიფო იქ არის მედიქეირი და სახელმწიფო მედიქეიდი, რომლებიც იხდიან კერძო სადაზღვევო, რომლებიც უხდიან პროვაიდერებს და კერძო სადაზღვევო კომპანიებს. იქ უწევთ მერე შესვლა, კერძო არის, კერძო მოქმედებს, კერძო არის ინტერმედიარი, მაგრამ ეს მოქმედებს, ხედავთ, იმიტომ რომ ვერ გააკონტროლებს ბოლომდე, რა ბოლომდე პაკეცაწყიდლოს, ბოლომდე ვერ გააკონტროლებს. აქ საუბარი იმაზე, რომ აქ პროვაიდერს ყოველთვის უფრო მეტი ბაზრის იმიდან გამომდინარე, არა სკოლფორმებიდან, უფრო მეტი ძალა აქვს და მეტი ინფორმაცია, რომ ხშირ შემთხვევაში მოატყუოს ყიდველი, რა. გასაგებია თავისი პლუსი და თავის კონტროლის მექანიზმი კერძო სადაზღვევო კომპანიებს აქვს, მაგრამ იქ უკვე ამ კარგი კვლევის ჩატარება და ნახვა, რომ ადმინისტრაციულ ხარჯებსა და დაზოგილ ფულშორის რა სხვაობა არის, ეს სამწუხაროდ არც მაშინ ჩატარებულა, ისე შეეცვალა სისტემა. არც მანამდე როცა კერძო სადაზღვევო შემოვიდა და არც მაშინ ჩატარდა ეს შედარება 2004 წელს, არც 2012-ში, მაგრამ ამას თავი დავალეთ, ეს მეცნიერული კამათია უფრო მოსახლეობისაც, ამას დიდი შეღავათი არ მოაქვს. მე ვიტყოდი რომ რაც შეეხება თქვენ სწორ კითხვას, რომ ეს ხარჯები რამდენად მიზნობრივია, რამდენად ღირს რომ სახელმწიფო გაიღოს, მე ვარ პირადად ძალიან, ასე ვთქვათ,
დიდი მხარდამჭერი იმისი, რომ ჯანდაცვაში დანახარჯები არა თუ შემცირდეს, ამან გაიზარდოს კიდეც. კი, მე იმას მაგას კი არ მომფრო, ჯანდაცვაში დანახარჯები უნდა შე. მე მაგას არ ვაკითხებოდი, მე მკითხეთ შემდეგი რაღაცა, რომ ქვეყანაში ლარი დევალვაციას განიცდის, მიდის ინფლაცია. არ შეუწყობს ინფლაციას ხალხს, მაგის თქმა მინდა რა. ხარჯების გაზრდა არ შეუწყობს. თანხა კონკრეტულად ამაში, თქვა ჩადებული ფული, თანხების ესე თქვა რა, ინფლაციას გაცილებით ნაკლებად შეუწყობს ხალხს, ვიდრე ნებისმიერი შემწეობები, ნებისმიერი სხვა ის გაცემული, რომელიც თუმცა იქაც ვიტყოდი რა, იქაც ამ შემთხვევაში ადამიანი მეორე მოიხმარს რაღაცას ყიდულობს, რომელიც წესით უნდა იწარმოებოდეს სახელმწიფოს მიერ და ესა ჩვენი ქვეყნის მიერ და მაშინ ეს პირიქით კარგი იქნებოდა. ანუ კონსუმ ასე თქვა მოხმარებლის უზრუნყოფას ვაკეთებ ჩვენ, რომელიც მეორე ყიდულობს ასე თქვა სამამულო წარმოებიდან გარკვეულ იმას. მე ამის თქმა მინდა თქვა ეს კარგი სისტემა რომ იყოს და ჩვენ ვაწარმოებდეთ ყველაფერს, რაცაც უნდა აწარმოებდეს ქვეყანა, მაშინ ნებისმიერ ფული ჩადებული, მათ შორის შემწეობაც კი პლუს მოიტანდა. დღეს არ მომა. ეს არ ვიცი ქვეყანა რას უნდა აწარმოებდეს, ანუ დღეს არ მომა, მაგრამ რასაც მოთხოვნა იმას უნდა აწარმოებდეს, რასაც უფრო იაფად თურქეთში აწარმოებენ, იქ უნდა აწარმოებდნენ. მაგრამ ჯანდო შემთხვევაში თქო, ამიტომ ამბობ, რომ ეს არ არის, რას თქვა, ეხლა დღეს რო ჩვენ შემწეობებს მოუმატო და ხელფასებს ავტომატურად სიტყვაზე, ხო? ალტერნატივა თუ აი მკითხვას თამემართებაში, მოსახლეობისთვის კარგი იქნება, გაუხარდება ყველა ზედმეტ შემოსავლები, მაგრამ ეს პირდაპირ ინფლაციას გამოიწვევს, ხო? ამაზეა საუბარი. ჯანდაცვაში ეს პირდაპირი კავშირი ინფლაციასთან არ არის, პირიქით ზოგ შემთხვევაში ხელს უწყობს გაზრდას ესე იგი ასე თქვა საწარმოო ხარის და ნაკლებად იწვევს მოქმედებს ინფლაციაზე. ამის თქმა მინდა. კი ბატონო, თქვენ გზებზე საუბრობდით, თქვენ დავასრულებთ და მე მე ბატონ ზაზასთან გადავალ. თქვენ გზებზე საუბრობდით, როგორ შეიძლება რომ გაუმჯობესდეს და უთქი თქვი რომ დაუბრუნდები მეთქი ამ თემას. თქვენ რომ თქვენ რაღაცა 2016 წელს ისე თქვენ ჩაერთოთ, აღმოჩდეთ აი ამ რაღაცა ჯანდაცვის სისტემის სადავებთან, არა მე არ აუცილებლად სახელმწიფო მოხელის, არამედ რჩეველის რანგში რა შეცვლით. მე ყოველთვის მინდა რომ ვეკამათო ადამიანს, რომელიც იძახის რომ 2015 წელია და ყველაფერი გენიალურად არის ჯანდაცვაში. ესე არ არის. ჩვენ ვართ ღარები, განვითარებადი ქვეყანა. ხარჯავთ იმდენს, რამდენსაც სხვა განვითარებული და ღარები ქვეყნები ხარჯავენ ჯანდაცვაში და 1.8%-ით დახარჯო მთლიანში და პროდუქტად თქვა რომ ჯანდაცვა არის უნივერსალური, არის ტყუილი. რაც უფრო ცოტა ხანი ვიცხოვრებთ ამ ტყუილში, ჯობია. ჩვენ უნდა თვალი გაუსწორებთ სიმართლეს და ვთქვათ რო საქართველოს ბიუჯეტს არ აქვს იმის საშუალება, რომ დღეს უნივერსალური ჯანდაცვა დააფინანსოს. ამიტომაც უნდა ისევ სიმართლე ვთქვათ და ვთქვათ, რომ ვისაც ყველაზე ძალიან ჭირდება და რაც ყველაზე საჭიროა, თუ რაიმე რესურსი გვაქვს ბიუჯეტში, პირველ რიგში იქით უნდა დავხარჯოთ. პირველ რიგში ეს არის მედიკამენტების ხარჯების კონტროლი, იმიტომ რომ ჩვენ ნახევარი ბიუჯეტი ჩვენი ჯიბიდან გადახდილი და ბევრ ადამიანში იმაზე მეტი ვიდრე მისი შიდა მეურნეობაზე საშუალება სწორედ ფარმაცევტული კომპანიების პროდუქციის ყიდვას ხმარდა. და მეორე რაც მინდა გითხრათ, არ შეიძლება რომ ქვეყნის ჯანდაცვა იზრდებოდეს არათანაბარ ზომიერად ეკონომიკის ზრდის. ეს ყოველთვის გამოიწვევს ფინანსურ კოლაფსს ამ სისტემის რა. თუ ჩვენ გავაგრძელებთ 2%-იანი ეკონომიკური ზრდა და ჯანდაცვის 30%-იანი ზრდა, საბოლოო ჯანდაცვაბოლოო მივალთ იქნება, არც ეკონომიკა გვექნება და არ ჯანდაცვა. და ერთი რამე შემიძლია გითხრათ რა, რომ აი ამ შემთხვევაში მე რას გავაკეთებ, თითქა გამოსავალს რო ეძახთ, ხო? ისევ იგივეს, რასაც ადრე ვაკეთებდით, ხო? უნდა გავაგრძელოთ გზა უნივერსალიზაციისაკენ, ოღონდ უნდა ეს ხარჯა გავხადოთ მისამართული, მიზნობრივი და რასაკვირველია ეს გამოყოფილი თანხა უნდა ხარჯოთ ეფექტურად. მე მაქვს შეგრძნება რომ ეს ხელისუფლებაც მიხვდა მაგას, რომ ეს რაღაცა ხელისუფლება ხდება ადრე თუ გვიან, უბრალოდ პირველი სამი წელი ეიფორიამ გაიარა და დაინახეს ეს ბიუჯეტი შემოიფანტა. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არ გვითქვამს, რომ ჩვენ ახლა ის წარმოადგენენ თითქოს საყოველთაო ჯანდაცვას 96 მილიონი დაემატა და პრობლემა მოიხსნა სიამთვილეში დასაწყისში, აი ითქვა რომ ბევრ სავატყოფოს აქვს დავალიანება. სიამოვნებაში დავალიანება ძალიან დიდია. ჩვენ 96 მილიონზე როცა ვაპარაკობთ, თუ მე 94 ვთქვი. ეს არის რომ ხარჯვის იგივე ტემპი რო გააგრძელოს, ანუ სავატყოფოს აქვს დავალიანება თუ სავატყოფოს ვალი აქვს? სამინისტროს აქვს სავატყოფოების ვალი. ანუ ჩვენ რო ხარჯვის სავატყოფოებისათვის სამინისტროს მიერ გადახდის ის ტემპი გავაგრძელოთ, რაც აქამდე იყო, მაგას ჭირდება ეს 94 თუ 96 მილიონი, თორე სინამდვილეში წარმოშობილი ვალდებულებები, ანუ ვალდებულებები უფრო სწრაფი ტემპით იზრდება და შესაბამისად დავალიანება
ჩემი არაზუსტი დათვლებით, მაგრამ ეს ინფორმაცია რაც მაქვს სამედიცინო სფეროდან 150 მილიონზე მეტია. რამდენად არის ჯანს აღარ ჯანდაცვის სისტემის გაბანკროტების საფრთხე? ანუ გეტყვით, ეს შედეგად რას გამოიწვევს? ანუ ჩვენ რაღაცნაირად ეხლა რაღაც სულს მიიტანს სამინისტრო ახალ წლამდე, რომ ამ 96 მილიონით ვიღაცები და ცეცხლ ჩაქროს და დააწონს, მაგრამ სინამდვილეში დავალიანება დარჩება, გაიხსნება ახალი ბიუჯეტი და თუ დავალიანები დაგროვილი დავალიანებები, რომელსაც სამინისტრო დაგვიმალოს, რა თქმა უნდა, ეხლა ბატონის ინფორმაცია ყوار იტყვის ამ რეიტერში რომ მეტი არიო იტყვის რომ ჩვენ რაღაც აპოკალიფს ვხატავთ ხო სინამდვილეში და თუ ერთბაშად იანვარ თებერვალში ესე იგი გაიხარჯა ის ფული ჩვენ კარგად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ინფლაციური პროცესები და ლარს რა მოვა ამიტომ ეს მთლიანად ამ თავრობის პირობებში იმდენად აბურდულია რომ კარგს არაფერს არ უნდა ველოდოთ. ანუ ეს პრობლემა კიდევ უფრო გაღრმავდება, რაც წელს წლის ბოლოს წარმოიშვა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, თქვენ დაგემშვიდობებით და ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს ზაზა სოფრომაძეს მივესალმები. ჩემი სტუმრები თავისუფლები ხართ, შეძლებთ რომ გახვიდეთ. გამარჯობა ბატონ ზაზა. მოგესალმებით. დიდი მადლობა იმისთვის, რომ თეორემაში მონაწილეობას იღებთ. ბატონ ზაზა, პირველი კითხვა ბუნებრივია შეეხება იმას, რაც დღეს მოხდა, იაშვილის სახელობის ბავშვთა კლინიკაში ექიმები გაიფიცნენ. ჩემ სტუმრებსაც ვეუბნებოდი, რომ ექიმების გაფიცვა ზოგადად ეთიკური პრობლემაცაა, ყველაფერს თავი და რადგან აქამდე მივიდნენ ექიმები, ესე იგი რაღაცა ძალიან ესეთი პრობლემა შეიქმნა. ხომ რა ხწერდით ზუსტად რა პრობლემა იყო და ვის ეკისრება პასუხისმგებლობა ამ ყველაფრის გამო? კალბოტონ თამარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და პირველში მადლაც მადლობას მოგახსენებთ, რადგანაც ესე აქტიურად აშუქებთ სოციალურ თემებს, რაც მართლაც ჩვენი მოსახლეობისათვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანია. სოციალურ თემებს გამაშუქებდით, რომ არა დაძაბული პოლიტიკური ფონი ჩვენთვის გვინდა. ეხლა რაც შეეხება იაშვილის კლინიკის ვთქვათ პრობლემებს, მე ვფიქრობ, რომ ეს შეკითხვა არც კაკიზოიძის, არც ზაზამის სოფრომაძის მისამართით არ უნდა დაისვას. პირველში ეს უნდა კითხოთ იაშვილის კლინიკის ხელმძღვანელობას, ისინი უფრო კომპეტენტურ პასუხს გაქცემენ, ევექსის ხელმძღვანელობას, რომლის საკუთრებაში შედის იაშვილის კლინიკა. ჩემი ინფორმაციით ხელფასები უნდა გაცემულიყო ზოგადად და ხელფასები გაიცემა 10 რიცხვში, ერთი დღით დაგვიანებას ჰქონდა ადგილი, რომელიც ესე ვთქვათ უკვე გამოსწორებულია, ხელფასებიც გაცემულია და პრობლემაც ამოწურულია. კი ბატონო, თუნდაც ეხლა რა შეეხება იმას, ევექსთან ჩვენ ურთიერთობას დამთავრებინეთ, ქალბატონო თამარი, ესე იგი ჩვენ მათთან გვაქვს სახელშეკრულებო ურთიერთობები და ამ ურთიერთობებს ორივე მხარე, როგორც კორპორაცია ევექსი, ასევე სოციალური მომსახურების სააგენტო განხრელად ვიცავთ. კი ბატონო, მაშინ ესეთი კითხვა მექნება, აქ ითქვა ბატონმა აკაკიმაც თქვა, ზურაბ ჭიაბერაშვილმაც გამოიმეორა, რომ სახელმწიფო სამინისტროს აქ არაერთი საავადმყოფოს მიმართ დავალიანება. რამდენად შეესაბამება ეს რეალობას და თუ მართალია, რამდენი საავადმყოფოს მიმართ გაქვთ დავალიანება და რა მოცულობაზეა საუბარი? ეს გახლავთ აბსოლუტურად მცდარი ინფორმაცია. მე არ ვიცი, რას ეძახიან თქვენი სტუმრები დავალიანებას და საერთოდ, როდესაც უსმენდი, გულისყურით უსმენდი მართლაც თქვენი სტუმრების რამდენიმე ურთიერთსაწინააღმდეგო ესე ვთქვათ, მოსაზრებებმა გაიჟღერა მათი მხრიდან, რომლებიც ერთმანეთს გამორიცხავს საერთოდ. ერთი მხრივ საუბარია იმაზე, რომ უფრო მეტად უნდა გაიზარდოს კონტროლი და ხელაღებით თანხები არ უნდა დაიხარჯოს. მეორე მხრივ არ მოწონთ თქვენ სტუმრებს, რომ სატარიფო სისტემა არის, არ მოწონთ ის, რომ კორექტირება ხდება სამეცნიერო დაწესებულებების მიერ წარმოდგენილი ანგარიშების. გარდა ამისა, გაიჟღერა მოსაზრებებმა და სავსებით სამართლიანად იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფოს აუცილებლად უნდა კონდეს გარკვეული პერიოდი იმისათვის, სანამ თანხას გადარიცხავს, რომ შეისწავლოს ეს წარმოდგენილი ანგარიშ ფაქტურები, წარმოდგენილი სამუშაოების სტრუქტურა და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა მოხდეს გადარიცხვა. აი ბატონი კაკი სავსებით სწორად საუბრობდა იმის თაობაზე, რომ ვერც ერთ ქვეყანაში თქვენ ვერ ნახავთ მსგავს მაგალითს, როდესაც დაყოვნების პერიოდი, რაც ჩვენ ქვეყანაში არის, მხოლოდ ორი თვე იყოს და ისიც მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში, თორე როგორც წესი ერთი თვის ფარგლებში ანაზღაურებისათვის საჭირო უბრალოდ სამედიცინო მოქმედებისთვის საჭირო საგარანტიო წერილები სააგენტოს მიერ გაიცემა და მომსახურებად შეუფერხებლივ გაიწევა.
როგორც წესი, მინიმუმ 5-6 თვე მაინც არის საჭირო იმისათვის, რომ საბოლოოდ დადგინდეს თუ რა სახის ანგორისტორება უნდა მოხდეს სამედიცინო დაწესებულებასა და სახელმწიფო სტრუქტურას შორის. ჩვენ ეს პერიოდი კიდევ ვიმეორებ ორთვარდებულებს შემცირებული. ეს სხვათა შორის ირიბი პასუხი გახლავთ იმისიც, თუ რატომ მოხდა გარკვეულწილად წლის დასაწყისში ყოველთვიური ხარჯების გაზრდა. ანუ დავალიანებები სამინისტროს არ აქვს კლიენტების მიმართ. არანაირი დავალიანებების საუბარი არ არის. გარკვეული ნორმატიული აქტები არსებობს, რომლის საფუძველზეც ხდება წარმოდგენილი ანგარიშების დამუშავება, შემდეგ შესაბამისად ურთიერთშედარება სამედიცინო დაწესებულებებთან და თუ ეს ურთიერთშედარება მისაღებია ორივე მხარისთვის, შესაბამისი ხელმოწერი დასტურდება, ამის შემდეგ გადადის უკვე უშუალოდ ბუღალტერიის, ვთქვათ, განკარგულებაში ეს შესასრულებელი სამუშაო და გარკვეული ვადის დაცვის შემდეგ ადგიანი ვადა არის, ამის შემდეგ უკვე რაც მოგახსენეთ, ამ პროცედურების გავლის შემდეგ, როდესაც ანას გაურდება შესრულებული სამუშაო. კი ბატონო, წამლის კომპონენტის დამატებაზე იყო საუბარი, თქვენ არაერთხელ ქართული ოცნების მხრიდან ისმოდა დაპირებები, რომ ძალიან მალე წამლის კომპონენტი შევიდოდა საყოველთაო დაზღვევის პროგრამაში, მაგრამ ჯერჯერობით ეს ეტაპი აგვიანებს. როდისთვის ფიქრობთ, რომ წამლის კომპონენტიც შევიდეს საყოველთაო დაჯანდაცვის პროგრამაში? ქალბატონო თამარ, თუნებას დამთავრდა, ოდნავ განვარცხობ ამ თემას. საკმაოდ კარგად იქნა გაშუქებული თქვენი სტუმრების მიერ. იმიტომ რომ ცალკე აღებული რაღაც, ესე იგი წამლის თემა როგორც ასეთი, არ არსებობს და ცოტა, ესე ვთქვათ, არაკომპეტენტური იქნება აი ამ თემაზე განყენებულად საუბარი. იმიტომ რომ წამლის კომპონენტი ისედაც შედის იმ სამედიცინო მსახურებაში, რასაც სამედიცინო დაწესებულებები გამოწერილს წამალზე საუბარი. და საუბარი აგრეთვე იმაზეც, რომ აი ქრონიკული დაავადებებზე როდესაც იყო საუბარი, ანუ იმ ხარჯებზე, რასაც წამალში წამლის საკითხად ჩვენი მოსახლეობა წევს ჯიბიდან. ეხლა როდესაც ბატონი ზურაბი საუბრობდა იმ კვლევებზე, რომელიც მან, ესე ვთქვათ, მოიშველია, მან თავარ მომენტს არ გაუსვა ხაზი. ეს მართლაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჰიუეს კვლევა გახლავთ, რომელიც ჩაატარა მსოფლიო ბანკმა და USAID-მა, საერთაშორისო სამართლის აგენტურამ, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ, დიახ, და ყველაზე მთავარი, რაც ამ კვლევის შედეგად გაჟღერდა, გახლავთ ის, რომ ეს გახლავთ თემ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროგრამა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე გულისხმობდა მართლაც ამაგალითად, თქვენ რომ შეხედეთ ახლა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ვებგვერდზე, იქ როგორც, ესე ვთქვათ, ნიმუში წარმატებული პროექტის, წარმატებული პროგრამის, ესე არის განთავსებული საქართველოში მიმდინარე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა. დიახ, ამაზე ვსაუბრობ. და რა შეეხება ხარჯებს, რაზეც ასევე ხშირად იყო რამდენიმე თქვენი სტუმრის მხრიდან საუბარი, მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ კაკიზოიძეს, რომელიც მართლაც ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ექსპერტი გახლავთ იმაში, რომ ეს ხარჯები აბსოლუტურად არასაკმარისია, რაც იწევა ჯანდაცვისათვის. და რატომ? იმიტომ რომ დღეისათვის თლიანში და აქაც სხვადასხვა ციფრებმა გაიჟღერა და მინდა დავაზუსტო, დღეისათვის თლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით მხოლოდ 2% არის მიმართული ჯანდაცვაზე. ეს გახლავთ მინიმალური ოდენობა. თქვენ ვერ ნახავთ ქვეყანას, სადაც მსგავსი პროექტები მიმდინარეობს, სადაც თლიანი შიდა პროდუქტის მინიმუმ 5% მაინც არ იხარჯებოდეს მსგავს პროექტებს. ბატონო ზაზა, ჩაგეკითხებით ამ შემთხვევაში, ჩვენ ხო იმაზე არ უნდა ვისაუბროთ, რამდენ ფულს ხარჯავთ? ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რამდენად ეფექტიანად ხარჯავთ. იქ სადაც ერთი წუთით დავსვავ ახლა კითხვას, რამდენად ეფექტიანად ხარჯავთ? მე შეიძლება დავხარჯო ბევრი ფული, ვერ მივიღო ვერაფერი სანაცვლოდ, მაგრამ შეიძლება დავხარჯო ცოტა და მივიღო რაღაც, ხო? ანუ ამას გულისხმობ, რას ვიღებ სანაცვლოდ. იქ სადაც მე ხარჯება, იქ უნივერსალურიც არის, ხო, ჯანდაცვა? ეხლა ჩვენ ხო მართლა თავს მოვიტყუებთ, რომ ვთქვათ, რომ უნივერსალური იქნება ჯანდაცვა, ძალიან ბევრი სერვისის მიწოდება საქართველოში უბრალოდ არც კი შეგვიძლია. არა თუ ან ფულითაც არ შეგვიძლია, არა თუ საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში. შესაბამისად, როდესაც ვადარებთ იმ ქვეყნებს, სადაც ფაქტობრივად მართლა უნივერსალურია ჯანდაცვა, მე მგონი არ იმის, იმიტომ რომ იქ თუ ვიღაცა მშპ-ს 7% ხარჯავს ან 12% ხარდავს ჯანდაცვაზე, მომსახურებასაც შესაბამისღებულობს, ხო? მაგალითად, კურსათვალესაც მაგალითად ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამა. ანუ რას იღებ, რას ყიდო? მე შეიძლება ვიყიდო 1 კარალოკი ამითი, შეიძლება ვიყიდო 2 კილო კარალოკი, ხო, ამაზე ალბათ. ამაზეც სხვათაშორის გაიცა პასუხი თქვენი სტუმრების მიერ და მე ვერაფრით ვერ, ესე პირდაპირ პროპორციული კავშირი ამაში არ არსებობს, თუმცა გეთახმებით იმაში, რომ რაღაც გარკვეული კავშირი მართლაც არის. და საქართველოს არ არის სხვათაშორის ჩამორჩენილი ქვეყანა სამედიცინო სერვისების მხრივ. აქ ხარისხზე იყო საუბარი, ხარისხიც ყოველ წლიურად კი არა, ყოველთვიურად განუხრელად მაღლდება და ეს არის სწორედ საყოველთაო ჯანდაცვის და
დამსახურება, იმიტომ რომ საავადმყოფოებს სამედიცინო დაწესებულებებს გაუჩნდათ იმის საშუალება, რომ მათი მატერიალური ტექნიკური ბაზა გაძლიერდეს, გაიზარდოს ექიმების კვალიფიკაცია, ექიმების დონე და შესაბამისად სამედიცინო მომსახურების ხარისხი სამაგრდეს. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, როდესაც კიდევ ვიმეორებ იმას, რომ თვითონ მომსახურების ხარისხი სამაგრდება პირდაპირ არის დაკავშირებული იმ რესურსებზე, რასაც ქვეყანა ჩადებს ამ მიმართულებით, ამ მიმართულების განვითარებისათვის. და აქაც მეგონი, აქაც საკამათო არაფერი არ არის. ჩვენ ყველა ვთანხმდებით, სხვათა შორის, მათ შორის თქვენი სტუმრებიც, იმაში, რომ ეს, რა თქმა უნდა, ბატონ ანდრიას არ გულისხმობდა, მაგრამ ვერ დავეთანხმები მის ბოლო, ესე ვთქვათ, გამონათქვამებში, რომ არაპროპორციული არის, ესე ვთქვათ, ეკონომიკის განვითარებასთან მიმართებაში, დანახარჯები ჯანდაცვაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა, თუ ჩვენ გვინდა, არა, ზუსტად ეს სიტყვა იხმარა. პროპორციულია, თქვენ ამბობთ, ანუ როდესაც 30%-ით იზრდება ჯანდაცვის ხარჯი და 2%-ით იზრდება ეკონომიკა, აქ რა პროპორციას ხედავთ? არა, ჩვენ ავიღოთ თლიანში და პროდუქტთან მიმართებაში ჯანდაცვის ხარჯები. აქედან ითვლება ის ხარჯები, თუ რა უნდა იყოს, თუ რა უნდა იყოს, თუ რამდენი თანხა უნდა იყოს მიმართული ჯანდაცვის სისტემისთვის. აქ ჩვენ ვნახავთ, რომ ძალიან მცირე თანხა არის მიმართული სხვა ქვეყნებთან შედარებით, თლიანში და პროდუქტთან შედარებით ჯანდაცვისთვის გამოყოფილი, ვიდრე ეს რეალურად საჭიროა მართლაც ჯანდაცვის სისტემის სწორად განვითარებისათვის. ამაზე არის საუბარი. ეხლა დაუბრუნდეთ ისევ იმას, მოწონთ თუ არ მოწონთ ეს სისტემა. ეხლა ჩემთვის სავსებით, ესე ვთქვათ, გასაგები არის ბატონი ზურაბის პოზიცია, ბატონი ანდრიას პოზიცია. მე რასაც გეკითხებით, ის მიპასუხეთ. მე ხომ კი ბატონ, არა, მე ხო გკითხეთ ამ შემთხვევაში. მე მივდივარ იქამდე, ერთი წამით თუ დამაცლეთ, გაბატონო თამარ, მივალ აუცილებლად, ესე იგი პოზიცია, რომ არ მოწონთ, თქვათ, ის არ მოწონთ ის, რომ მათ თავის დროზე, ესე ვთქვათ, საყოველთაო პრინციპი ვერ დანერგეს ქვეყანაში, დღეს ეს ხელისუფლება ამას ნერგავს და ეს საყოველთაო პრინციპი, ვიბრუნდები ისევ თქვენ შეკითხვას, მოიცავს გარკვეულწილად წამლების ელემენტსაც. იმიტომ რომ ეს მედიკამენტები, რასაც ჩვენი მოსახლეობა ჰოსპიტალურ სექტორში ღებულობს დახმარების მიღების დროს, სწორედ აქ არის გათვალისწინებული. ეხლა რაც შეეხება თვითონ მედიკამენტების ფაზებს, გაჟღერდა უკვე რამდენჯერმე და გავიმეორებ კიდევ ერთხელ, თუმცა დეტალებში დღეისათვის, ეხლა ამ წუთისთვის მონებრივია ვერ შევა, რადგან პროცესი მიმდინარეობს, რომ წლის ბოლოსთვის ჩვენ ვნახავთ რეალურ წინსვლას ამ მიმართებითაც. სახელმწიფო გარკვეულ ნაბიჯებს დგამს და უკვე განაცხადი იმის შესახებ, რომ მინიმუმ 30%-ით შემცირდება ჯენერიკებზე, ძირითად მედიკამენტებზე ფასი, რასაც მოსახლეობა ყიდულობს აფთიაქებში. როგორ შემცირდება, ბატონო ზაზა? ჩვეულებრივად მიღებული ფორმების საშუალებით იქნება ეს კონკურენციის გაძლიერება, იქნება ეს ახალი მოთამაშის შემოსვლა ბაზარზე, თუ სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერა. ამას ყველაფერ ძალიან მოკლე მომავალში, ძალიან ახლო მომავალში ვნახავთ. ანუ თქვენ ვარაუდობთ, რამდენი შეიძლება შემცირდეს ფასი წლის ბოლოსთვის წამლებზე? არა, მოდით ესე ნუ დავაყენებთ საკითხს. გაცხადებული უკვე არის, რომ ესე იგი ამ მიმართულებით ნაბიჯები გადადგმული იქნება და წინსვლა გვექნება. დავადოთ ჯერ ეს ვადა, რაც სახელმწიფომ აიღო ამ პრობლემის გადასაჭრელად არ ამოწურულა. კი ბატონო, თანხფასების შემცირება ეს ერთი, დღესდღეობით არის 10%-ით გაზრდილი გამომდინარე. აი ინფლაცია ამ შემთხვევაში 10%-ზე მეტია, თუ არ ვწდები მედიკამენტებზე 9 და რაღაც იყო ცოტა ხნის წინ და ფაქტია, რომ ინფლაცია ზოგადად მომატებულია და ყველაზე მეტად მედიკამენტებს ეხება. ეს ერთი, მაგრამ როდის შევა ეს, აი როგორც, აი მე მივედი ექიმთან, ვარ ღარიბი და უშვათ, გამომიწერა და უბრალოდ ვსარგებლობ, ღარიბიც არ ვარ, სარგებლობ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. მე არ ვსარგებლობ პირადად, მაგრამ დავუშვათ, ვსარგებლობ. მივედი ეკიპთან, გამომიწერა წამალი, როდის შემეძლება, რომ ეს წამალი წავიდე, ვიყიდო აფთიაქში და ჯანდაცვამ დამიფაროს, სახელმწიფომ დამიფაროს? ძალიან უტრირებას ნუ გავაკეთებ ამ საკითხის, გაბატონო თამარი, იმიტომ რომ ვერასდროს ვერ იქნება და ვერასდროს ვერ ცეთ ქვეყანაში ვერ ნახავთ ისეთ სისტემას, როდესაც სახელმწიფო ყველა ამ პრობლემას ასე ერთი ხელის მოსმით და 100%-ით აგვარებდეს. გარკვეულწილად თავისუფალი სეგმენტებით არჩევა ბუნებრივი, არა, მე ამას არ ვამბობდი, მე ვამბობდი თქვენ კონკრეტულად, თქვენ კი არა, არა, ბოდიში, ბოდიში, ბატონო ზაზა, პირადად თქვენ კი არ ამბობდით, ის პოლიტიკური გუნდი, რომლის პირობებშიც თქვენ მინისტრის მოადგილე ხართ, ის პოლიტიკური გუნდი ამბობდა, რომ წამლის კომპონენტიც შევა. წამლის კომპონენტიც შევა, გედასტურებ ამას. დღესაც გარკვეული ფორმით, გარკვეული დოზით წამლის ელემენტი დღესაც არსებობს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და გარკვეული ჯგუფებისთვის ჯენერიკები გარკვეული ფასდაკლებით არის მათთვის განკუთვნილი. მე თუ გნებავთ შემდეგ უფრო დეტალურად ვისაუბრებ, უბრალოდ ძალიან შორს აგვიყვანს ამაზე საუბარი. ეხლა საუბარია შემდეგ ნაბიჯზე, როდესაც ეს წრე კიდევ უფრო მეტად გაფართოვდეს და საუბარია დაახლოებით პირველ ეტაპზე 200-მდე დასახელების, ხოლო შემდეგ გაიზრდება ამ წამლების რაოდენობა და სავარაუდოდ მიაღწევს 400.
აი ამ ჯენერიკებზე, რომლებიც ყოველდღიურ ხმარების საგანი გახლავთ. კი ბატონო, თქვენი შეფასებით, ბატონო, ვინ უფრო მეტად ხეირობს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით? ღარიბი თუ მდიდარი? მე მესმის თქვენი შეკითხვის კონტექსტი, რადგანაც ამ თემამაც რამდენჯერ მე გაიჟღერა თქვენ გადაცემაში, მინდა გითხრათ პირდაპირ, რომ ამ პროგრამით ხეირობს მთელი საქართველოს მოსახლეობა და თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ გარკვეულწილად სოციალური ფონი მართლაც მძიმე არის ჩვენ ქვეყანაში და ეს მემკვიდრეობით ერგო სხვა შორის ჩვენ ხელისუფლებას, მემკვიდრეობით ერგო 2%-იანი ეკონომიკა. ბატონო ზაზა, მემკვიდრეობით ერგო 2%-იანი ეკონომიკა. ბატონო ზაზა, მაკითხინეთ მემკვიდრეობაზე, მაინტერესებს. მემკვიდრეობით ერგო 2%-იანი ეკონომიკური ზრდა? ერთი წამით. ერგოთ მემკვიდრეობით 2%-იანი ეკონომიკური ზრდა. მე არ მიყვარს და არც არის ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემა ეკონომიკურ ციახლებში შესვლა, მაგრამ მაპასუხებინეთ პირველ შეკითხვაზე. არა, მემკვიდრეობით გერგო, მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა და მემკვიდრეობით გერგო. არ მითქოს ეკონომიკური მდგომარეობა, თუმცა ამაზე შეიძლება გამათი და სოციალური ფონი ბუნებრივია ჩვენ ქვეყანაში. ეხლა ხო არ გონიათ, რომ გუშინ იყო ყველა მდიდარი და დღეს გახდა ყველა ღარიბი? მძიმე სოციალური ფონი ერგო მემკვიდრეობით ამ ხელისუფლებას. დაამთავრებინეთ უბრალოდ ესე. ამ პროგრამით ხეირობს ყველა აბსოლუტურად, მათ შორის ის საშუალო ფენაც, რომელზეც იყო საუბარი, ღარიბიც, პედაგოგიც, ასე ვთქვათ, პენსიონერიც და ყველა. მე ჩემთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ მილიონზე მეტმა ადამიანმა უკვე ისარგებლა ამ პროგრამით მარტო წლევანდელ წელს და სულ ელემენტარული გამოკითხვაა საჭირო იმისათვის, თუ რამდენად პოპულარული არის ეს პროგრამა და რამდენ სიკეთესა თესავს მოსახლეობაში და რამდენ სიკეთესა. დასაკურელია, თუმცა მოდით შევთანხმდეთ, რომ შეიძლება ვთქვათ, ჩვენ რო ავიღოთ ახლა და ბიუჯეტიდან მთლიანად დავარიგოთ, იმ მომენტში იყოს ძალიან პოპულარული, მაგრამ ზეგინდელი დილა რომ გათენდება, ბუნებრივია იმისთვის. ბატონო ზაზა, უტრირება მეთოდია ჩვეულებრივი კამათისას იმისთვის, რომ დაგანახოთ რაღაცა ფაქტის დემონსტრირება მოახდინო. ნამდვილად ჩვენ რომ ავიღოთ ჩვენი ბიუჯეტი. არა, რატო არ ივარგებს? მოდი ჩვენ მაყურებელმა გადაწყვიტოს ბატონო ზაზა, რა იყო რაღაც მოსაზრებაა, რომ რაღაც ბიუჯეტიდან ავდგეთ და დავარიგოთ? და რა უნდა დავარიგოთ? კი არ უნდა დავარიგოთ, უნდა მივმართოთ მიზანმიმართულად მოსახლეობის სამედიცინო მომსახურებას. მე შემიძლია სხვათა შორის იმ გუშინდელ სისტემაზე, რაც რამდენიმე წლის წინ იყო, ძალიან დიდხანს ვისაუბრო, აქაც გაიჟღერა ამ თემებმა. უბრალოდ არ მინდა ახლა კიდე ძალიან დეტალებში შევიდე და განახოთ დღევანდელი სისტემის უპირატესობა, თუმცა უსაჭიროა გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. კი ბატონო, მე მაინტერესებს შემდეგი. მე აი ისევ რომ გაუცემელი ხელფასების თემას დაუბრუნდე, თქვენ ფინანსთა მინისტრმა ზუსტად ორი დღის წინ თქვა, რომ ბიუჯეტი დასაკორექტირებელია და ისიც გაირკვა, რომ ჯანდაცვის საყოველთაო სისტემის ბიუჯეტი ფაქტობრივად დაცლილია და ამისთვის გახდა 96 მილიონის დამატება. საჭირო ეს იმ პირობებში, როდესაც ქვეყანაში მიდის მძვინვარებს ფაქტობრივად ლარის დევალვაცია, მძვინვარებს ინფლაცია, გადააჭარბა 5.19-ია თუ 8-ია, მაშინ როდესაც 5%-იანი ინფლაცია იყო დაგეგმილი, ბუნებრივია პირველი ინსტინქტი რაც უნდა იყოს ფინანსთა მინისტრის, რომ ხარჯები არ გაზარდოს. ამის მიუხედავად მაინც უწევს ხარჯების გაზრდა. ეს ნიშნავს იმას, რომ ბიუჯეტში ფული დაცლილია, ჯანდაცვის ბიუჯეტში ფული დაცლილია. რამდენად სწორია ჩემი დასკვნა და ამ შემთხვევაში რამდენად თქვათ შეიძლება, რომ ყოფოს მენეჯმენტს დავაბრალოთ ის, რაც ავადმყოფოებში მოხდა? თუ ფული არ არის ბიუჯეტში დარჩენილი, რითი გადაიხდიდნენ? მოდით გავყოთ თქვენი შეკითხვა რამდენიმე ნაწილისგან შედგება და მე შევეცდები, რომ ესე მივყვეთ თანმიმდევრულად უპასუხოთ. დავიწყოთ აიქიდან, რამდენად ავადმყოფოებში. ეხლა ძალიან ესე ვთქვათ, პოპულარული გახდა ესეთი მიდგომა, რომ დააბრალო ადამიანს რაღაცა, შემდეგ მან თავი იმართლოს და ეს ვისაც დათოთა შეეწევა უკითხავს და ცოტა მეგულება ისეთი ადამიანი, ვისაც არ წაუკითხოს, კარგი მაგალითი შეიძლება ის ციხის ეპიზოდს თუ გაიხსენებს, რაც ბატონმა ჭაბუ ამირეჯიმმა დაწერა თავის როს ესე კითხოს და თავის მართლების რეჟიმში აკენებ ადამიანს. აი პატარა მაგალითს მოგიყვათ მაპატიეთ ამ გადახვევისთვის, მაგრამ ეხა გავრცელდა გუშინ ერთ-ერთმა სააგენტომ გავრცელა ეგეთი სათაურით ინფორმაცია, რომ ყველაზე კარგი მინისტრის ყველაზე ცუდი საავადმყოფო და იქ აჩვენეს ინფექციური საავადმყოფოს, ასე ვთქვათ, მიდამო და სურათები, სადაც მართლაც ესე იგი არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობა იყო. ეს არ არის კარგი მინისტრის, ყველაზე კარგი მინისტრის საავადმყოფო. ეს არ არის სახელმწიფოს საავადმყოფო. ეს დაგვახვედრა ჩვენმა
ისე წინა ხელისუფლებამ გაყიდული და იცით თქვენ რომ მთელი ეს სექტორი ფაქტობრივად მთლიანად პრივატიზირებულია. ამიტომ გარკვეული პასუხისმგებლობის წილი უნდა აიღოს იმანაც ვის საკუთრებაშიც და კიდევ ავექსი ფარმას საკუთრებაა ეს დაწესებულება, ეს სამეცნიერო დაწესებულება სწორედ მეპატრონემ უნდა აიღოს. ასე პირველი ამ პირველ რიგში მეპატრონემ უნდა აიღოს. საავადმყოფოს რეაბილიტაციისთვის და განახლებისთვის 9 მილიონი ლარი იყო თავის დროზე გამოყოფილი, ყოფილი კარდიოლოგიის ინსტიტუტის ესე ვთქვათ რეაბილიტაციისთვის თავის დროზე და იმის გამო რომ იქაც სოციალურად შეჭირებული მოსახლეობა იყო, შეჭრილი და ცხოვრობდნენ, მოერიდა სახელმწიფო მათ გამოყრას პირდაპირ თქვა ეს სიტყვა იქიდან და სწორედ ამის გამო დროებით შეჭერდა ეს პროექტი, თუმცა გარწმუნებული რომ უახლოეს მომავალში ჩვენ ვიხილავთ ერთ-ერთ საუკეთესო პროექტს. კი ბატონო, ხელფასების ხელფასების თემას და ჯანდაცვაში და ჩვენ ეს და იმიტომ ამბობ, არ შეიძლება აქაც ყველაფერი მიაბათ იმას, რომ თითქოს რაღაც მითიური დავალიანებები არსებობს ამ საავადმყოფოების მიერ და ამის ბრალია რომ ხელფასები არიცემა. გითხარით, ეს მე პირადად აი პირდაპირ რატო დაგჭირდა ფული? პირდაპირ გეტყვით, მე რო ვიყო, იაშვილის სახელობის კლინიკის ექიმი თუ ექტანი, მე ასეთ უკიდურეს ზომას სანამიღებდი, კარგად დავფიქრდებოდი, იმიტომ რომ მართლაც თქვენ სამბობთ გაგროვილად არაეთიკურია. მითუმეტეს, როცა ერთდღიან ხელფასის დაგვიანებაზე არის საუბარი, ესეთ დიქმედებების შესახებ ფაქტობრივად არ მსმენია, ექიმები განიფიცნენ, არ გამიგია ძალიან დიდი ხანია და ახლა დაადგა. არც ისე ტრაგიკული სურათი არ შექმნილა, რამდენიმე რაღაც გარკვეული პერიოდი, არც თუ ისე დიდი ხანი შეიძლება და დაგმოყოლდა მათი პირობები და გასაგებია ჩაერიცხათ ხელფასები მომენტალურად. ეხლა გავაგრძელოთ, ესე ვთქვათ სისტემა, რაზეც თქვენ საუბრობთ, ამატებთ ჩვენ იმაზე რომ ესე იგი ბუნებრივია გარკვეული გაკვლევები გქონდა, მაგრამ ერთიც არ დაგვაუწყეს ქალბატონო თამარი, ისე უკაცრავად მხოლოდ ბოლო ერთი წელია რაც სრულად გადმოიბარა სახელმწიფო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მართვა. მანამდე იცით რომ კერძო სადაზღვეო კომპანიები არ ხორციელებდნენ ამას. კერძო სადაზღვეო კომპანიებმა ძალიან კარგად გამოიყენეს ეს მათთვის გამოყოფილი პერიოდი, ეს მოცდის პერიოდი, რაზეც ჩვენ საუბრობდით. ისედაც 4 და 6 თვე იყო ამ პროგრამების ადმინისტრირების დროს, როდესაც კერძო სადაზღვეო კომპანიები არ ხორციელებდნენ, ეს პერიოდიც კარგად გამოიყენენ. მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ჩააყენეს მოცდის რეჟიმში და შედეგად ეს თლიანი ნაკადი პირდაპირ მომართული იქნა, ესე ვთქვათ, კლინიკებში, როდესაც სახელმწიფომ გადმოიბარა ამ პროგრამის მენეჯმენტი. გარკვეულწილად ამანაც განაპირობა ხარჯების გაზრდა და ეგეც აღარ გაიგეთებინათ. კიდე ერთი მომენტი, რაც მინდა აღნიშნო, გახლავთ ის, რომ გაიზარდა გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა ჯანდაცვის სერვისებიდან და რატო გეტყვით ამასაც? როდესაც კერძო სადაზღვეო კომპანიები ახდენდნენ ამ პროგრამის მენეჯერს, ისინი მთელ რიგ გეგმიურ მომსახურებას, მთელი კი არა, მთლიან გეგმიურ მომსახურებას ახორციელებდნენ მხოლოდ მათ პროვაიდერ კლინიკებში ან მათ საკუთრებაში მხოლოდ კლინიკებში და ამანაც გარკვეულწილად გამოიწვია ხარჯების გაზრდა. თემიდან თემამდე, ანუ მე მაინტერესებს ფული რომ აღარა გაქვთ ბიუჯეტში დარჩენილი და 96 მილიონის დამატება გიწევთ, რატო არის დაუჯერებელი? Ну, ფაქტი, ფინანსთან მინისტრმა თქვა და ბიუჯეტის პროექტის ხელის გამოლობაში, ვინ თქვა რომ ჯანდაცვის პროგრამა ჩავარდებოდა ან რაღაც გარკვეული პრობლემების გამო შეჭრა? 96-100 მილიონის დამატება გჭირდება ფაქტობრივად. თემი ამ ხელის გამოლობაში ჩვენ საუბრობთ რომ თუ საჭირო გახდა ჩვენ ამ ნაბიჯებს გადავდგამთ და ხელისუფლება მიიღებს ამზომებს. როდესაც ფინანსთა მინისტრს საუბრობთ და იმ 96 მილიონზე თქვენ ერთი რაღაც არ გამოგჭირთ, კიდე ძალიან გთხოვთ, რაც ასევე თქვა ფინანსთა მინისტრმა, მან თქვა რომ რამდენიმე ასეულობით მილიონი ლარით მეტი საგადასახადო შემოსავალი არის მიღებული ქვეყანაში. Ну, ბუნებრივია, ლარი გამოყენებული და დოლარი. Ну, это да, ბუნებრივია, ეს საგადასახადო. Батон Заза, ай, раз амбот, ეხლა ქვეყანაში ამხელა. Батон Заза, ერთი წუთი. Ара, მომისმინეთ ერთი წუთი თქვენ ხო მონოლოგის რეჟიმში? არ გინ, არ ხსოვთ. Батон, мара უნდა ახსნა და რა უკეთეს? Ара, თქვენ ლაპარაკობთ ყველაფერზე და მე მინდა ჩემ კითხვაზე პასუხი, იმისთვის რომ მოწესრიგებული ეთერი მქონდეს, ეხლა რაღაცა ის ხო არ გვექნება ლოგორია ეთერში. აქედან გამომდინარე, დამასმევინეთ თუ შეიძლება კითხვა. ბატონმა მინისტრმა, ფინანსთა მინისტრმა გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ ბიუჯეტი დაკორექტირდებოდა. ჩვენ ვნახეთ ბიუჯეტი 96 მილიონით იზრდება ჯანდაცვის ხარჯები და ჯანდაცვის საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტში ფული ფაქტობრივად აღარ არის დარჩენილი. ხო და აი ამ პირობებში რატომ გიკვირთ რომ გაჩნდეს კითხვა რომ მართლაც არსებობს რაღაც დავალიანებები? მაშინ რაში გჭირდებათ დაახლოებით 100 მილიონის დამატება? ნოემბრიში ვარიცხებია წლის ბოლომდე თვენახევარზე, მაშინ როდესაც გაცილებით ნაკლებია ხო სულ რაღაც 450 მილიონი
მილიონი იყო რო გადაანაწილოთ, ხო? გაბატონო თამარ, ამაზე უბრალოდ ვერ მივედი. აქამდე უკაცრავად შეიძლება მართლაც. თქვენ ნახევარ ზე 100 მილიონი თუ დავალიანებები არა გაქვთ, რა შეგჭირდებათ? ერთი წამით, როდესაც ამ დავალიანებების შექმნის საფრთხე შეიქმნა, სწორედ ამის შემდგომ გადადგა ხელისუფლება ესნაბეჭი. დღემდე ეს პრობლემა არ არსებობს. ამის თქმა მინდა და ამას გიხსნით. და კიდე ერთი რამ, რაც ასევე მინდა გითხრათ, არანაირი ხალ გულთმისნობაზე საუბარი აქ როცა ბატონ ზურაბზე როცა საუბრობდით, გულთმისნობაზე საუბარი არის, იმიტომ რომ ბატონ ზურაბი სხვა რამესაც ამბობდა, ამბობდა რომ ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობა დადის კლინიკებში უთანხმდება მათ რომ იანონთებოდნენ. არ მიგულისხმია რომ მართლა გულთმისანია ბატონო ზადა. ნუ არ შეიძლება უბრალოდ ცოტა ხილის მომგველია ეგეთ შეგარებები. არ მიგულისხმია ხე გულთმისნების არ გუჯა, არ მჯერა, მე მეგონა თქვენს არ გჯეროდათ ბატონო ზადა. მე რაც გავიგონე იმის. ანუ მე მეგონა სერიოზულად ამას არ მიერდით, მიხვდებოდით ჩემს ხუმრობას. ეს გამოიჩინო ეს კონკრეტული. კი ბატონო, კიდე ერთი მომენტი, რასაც ასევე მინდა ხაზი გავუსვა. გახლავთ ის რომ დღესაც ვიმეორებთ, სტაბილური გახდა უკვე საყოველთაო ჯანდაცვის ხარჯები. უბრალოდ ერთ მომენტს, აი როცა მზარდ ხარჯებზე იყო საუბარი, ერთ მაგალითს მოგიყვანთ რომ დაგარწმუნოთ. მესამე კვარტალში მეორე კვარტალთან შედარებით 20 მილიონი ლარით არის ხარჯები შემცირებული. ეს გამოიწვია სწორედ იმ ნაბიჯებმა, იმ სწორმა ნაბიჯებმა, რაც ჩვენ გადავდგით გაზაფხულზე, როდესაც მთლიანი სურათი დავინახეთ. ბუნებრივია, მანამდე ამ სურათის დანახვის საშუალება არ ქონდა, რადგანაც ელემენტარულად სახელმწიფო ვერ და არ ახორციელებდა, ხო, ამ პროგრამის მენეჯმენტს. აი ამის თქმა მინდა უბრალოდ თქვენთვის და არანაირი აპოკალიფსური სურათის დახატვა არ არის საჭირო, იმიტომ რომ ეს ხარჯები სტაბილური გახდა უკვე და სახელმწიფოც ასევე სტაბილურად როგორც დღემდე ასევე მომავალშიც გააგრძელებს ამ პროგრამის დაფინანსებას. კი ბატონო, და ამიტომ 570 მილიონი 470 მილიონის ნაცვლად თუ არ ვთვლები 570 მილიონია გათვალისწინებული შემდეგ. აქედან ვე მინდა გითხრათ რომ შეიძლება ოდნავ მეტი კიდევ იქნეს საჭიროს ამ პროგრამის სრულად განსახორციელებლად მომავალ წელს, იმიტომ რომ ბატონი კაკიც საუბრობდა ამაზე და ყველა ექსპერტი ამაზე თანხმდება რომ სოციალური ხარჯები, ჯანდაცვაში გამოყოფილი ხარჯები იმასთან მიმართებაში რომ სისტემა ვითარდება, იმასთან დაკავშირებით რომ სულ ახალ-ახალი პროვაიდერები ჩდებიან, იმასთან დაკავშირებით რომ პროგრამის უტილიზაცია გაიზარდა, მოხმარება გაიზარდა მოსახლეობის მიერ, ბუნებრივია რომ მზარდ ხარჯებს იწვევს, ოღონდ ამან რაღაც კატასტროფულ ესე ვთქვათ მონაცემებს და ნიშნულებს არ უნდა მიაღწიოს. ამაზე არის საუბარი და ხელისუფლება ბუნებრივია ამისათვის მზად უნდა იყოს და მზად არის კიდე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ რომ ის რომ გადასახადები მეტი შედის ლარებში, ეგ იმას არ ნიშნავს რომ ფასი ლარი გაუფასურებულია მოგეხსენებათ, ამიტომ არავის არ უნდა გაუკვირდეს ის რომ მეტი გადასახადი შედის მაშინ როდესაც ჩვენ ქვეყანაში ჯერ კიდევ შემოდის იმპორტირებული პროდუქტი. კი ბატონო თამარ, ბატონი კაკი საუბრობდა და ხაზი გავსვა თქვენი თემის გაგრძელება, უბრალოდ რაც ეხლა ვიზანეთ, ინფლაციას არანაირად არ უწყობს ხელს და არანაირად არ ამაღლებს აქ მიმართული რესურსები, იმიტომ რომ ეს არის ის თანხა რომელიც მუდმივად ბრუნავს სახელმწიფოში, გულისხმობ სოციალურ ესე ვთქვათ გასაცემლებს და გულისხმობ ჯანდაცვაში დახარჯულ რესურსებს. რა გითხრათ, აბა სოციალური ხარჯები ზუსტად ასრომ პირველ რიგში სოციალური ხარჯების შეკვეცას ითხოვენ ხოლმე. აა კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონ ზაზა იმისთვის რომ თეორემას უმარი ბრძანდებოდით და საინტერესო საუბრისთვის. მოკლედ, ასეთი იყო თეორემას პირველი ბლოკი, ჩვენ ძალიან მალე დაუბრუნდებით და ვისაუბრებთ იმაზე, თუ რატომ კრძალავს სახელმწიფო არამართლმსობიერი მფლობელების ბინიდან გამოსახლებას მაშინ, როდესაც სასამართლოს გარეშე. დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ, პარლამენტი აპირებს მიიღოს კანონი, ორი მოსმენით უკვე მიღებული აქვს აგერ მესამე მოსმენით, რომელიც შესაძლებლობას მისცემს მაგალითად ვინ ვიღაცას თქვენ რო წახვიდეთ სახლის არდადეგებზე, ჩაკეტოთ თქვენი სახლის კარი, რო ჩამოხვალთ, ვინმე რო დაგრჩეთ, დაგხვდეთ თქვენი შეჭრილი, რომელიც არის არამართლმსომიერი ბუნებრივია მფლობელი, ამბობს რომ მფლობელია, მაგრამ თქვენ იცით რომ არამართლმსომიერია, თქვენ პოლიციას ვერ გამოიძახებთ და პოლიციას ვერ გააძევებინებთ მას სახლიდან. სასამართლოში უნდა უჩივლოთ თქვენს ბინაში შემოჭრილ პერსონას. აი ამაზღებულობს ახლა პარლამენტი, ამაზე ვისაუბრებ, ზოგადად რა გავლენა ექნება ამას საკუთრების უფლებაზე და საკუთრების უფლების დაცულობაზე და რა გავლენა ექნება ამას რასაკვირველია ქვეყნის ეკონომიკაზე, იმიტომ რომ ეს თემა პირდაპირ უკავშირდება ბანკებს, ცეცხლის აღებას და ასე შემდეგ. მოკლედ დაგველოდეთ, ძალიან მალე დაუბრუნდებით.